სანამ წარვადგენ დღეს დღევანდელ მოხსენებლებს ჩვენსას, მანამდე მინდა რომ მცირე შესავალი გავაკეთო, სადაც მინდა რომ უპასუხო, ესე გამოეხმაურო გუშინ დასმულ საკითხებს, ის რაც გუშინ დაისვა და მეორე მხრივ გაგიზიაროთ ჩემი ამჟამინდელი, ასე ვთქვათ, ემოციურ საზრუნო დამოკიდებულება იმის მიმართ, რა ეტაპზეც ვიმყოფებით ჩვენ. გუშინ ჩვენმა სტუმარმა ასრეჩკო ხორვატმა წარმოადგინა ძალიან საინტერესო მოხსენება, სადაც დაიწყო ლაპარაკი ერთი ანეკდოტით, სახალისო ამბით, რომელიც ეხებოდა ოქროს თევსსა და თევზმჭერს, მეთევზეს. საინტერესო, ხო, მაგალითი იყო შემდეგი, ვინც არ ესწრებოდა ამ შეხვედრას, რომ ესე იგი მეთევზე იჭერს თევს, თევზი მას ეუბნება, რომ შეუძლია შეუსრულოს სამი სურვილი და მეთევზე თხოვს, რომ მას უნდა იყოს მდიდარი, ცხოვრობდეს სასახლეში და ყავდეს გვერდით ლამაზი ქალი. მეორე დღეს მეთევზე იღვიძებს და მას ლამაზი ქალი ეუბნება, რომ დილამშვიდობის ფრანც ფერდინანდ. ანუ უკვე ჩვენ გვესმის საათ მიდის ეს ამბავი. საინტერესო არის რა. არსებობს ადორნოსა და ერნსტ ბლოხის რადიო დიალოგი, სადაც არ მახსოვს რომელი, გუშინ ვეცადე რომ მეპოვა, მაგრამ გამიჭირდა ინტერნეტში, სადაც ერთ-ერთი ამბობს შემდეგ რამეს, რომ როდესაც ვიჭერთ ოქროს თევს, პირველი სურვილი, რომელსაც ვთხოვთ, რომ შეასრულოს, არის იდიოტური და შემდგომი ორი სურვილი ემსახურება ამ იდიოტური სურვილის გასწორებას. როდესაც მეთევზე თევზს ეუბნება, რომ პირველ სურვილს ამცნობს, ის ხვდება, რომ ეს სურვილი შეიძლება იმგვარად ინტერპრეტირდეს, რომ ვერ მიიღოს ის, რაც უნდა. ამიტომ შემდგომი მეორე და მესამე სურვილები ემსახურება პირველი იდიოტური, ან ფართოდ ინტერპრეტირებადი სურვილის დაზუსტებას. თუ ჩვენ ვამბობთ, პირველი, თუ ჩვენ ვიჭერთ თევს, ოქროს თევს, და ამ ოქროს თევს ვეუბნებით, რომ ჩვენ აღარ გვინდა ცხოვრება ლიბერალურ დემოკრატიაში, ჩვენი შემდგომი ორი სურვილი უნდა ემსახურებოდეს აი ამ სურვილის დაზუსტებას. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება გავიღვიძოთ იქ, სადაც არ გვინდა. ამიტომ პირველი ამ სულელური სურვილის ფართოდ ინტერპრეტირების გამო ყოველი მომდევნო, ესე იგი მეორე და მესამე სურვილი უნდა დააზუსტოს პირველი სურვილი. ამ ფორუმის მონაწილე, ამ ფორუმის, ასე ვთქვათ, მომხსენებლები, როგორც მე მათი, ესე იგი მომხსენების აბსტრაქტიდან ხვდები, მათ არ უნდა ცხოვრება ლიბერალურ დემოკრატიაში. მაგრამ ჩვენი მომდევნო ორი სურვილი უნდა მსახურებოდეს დაზუსტება, სად გვინდა ცხოვრება. ლიბერალური დემოკრატიის კრიზისი დღეს, მოდი ოპტიმისტურად დავიწყებ, ეს შეიძლება იყოს პირველი დიდი მარცხი, პირველი დიდი კრიზისი 1999 წლის შემდეგ, როდესაც ისტორიაში ოფიციალურად დარეგისტრირდა კომუნიზმის მარცხი. დღეს ადამიანები ყველა მხრიდან, ამერიკიდან, აზიის უკიდურესი აღმოსავლეთის ჩათვლით, არიან სასოწარკვეთილები და უკმაყოფილოები. მათ არ უნდათ ლიბერალურ დემოკრატიაში ცხოვრება, მათ არ უნდათ კაპიტალიზმში ცხოვრება, თუმცა ეს უკმაყოფილება ყოველთვის არ ითარგმნება, ყოველთვის მისი არტიკულირების კალაპოტი ყოველთვის არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. ზოგი რას ეკედლება, ზოგი რას.
თუმცა ერთი რამ არის ცხადი, რომ ქალებისა და კაცების საზოგადოებები მთელი მსოფლიოს მასშტაბით არიან უკმაყოფილოები და სასოწარკვეთილები. აქ ორი ოპერაცია შეიძლება ჩატარდეს. ერთი არის შეკეთების ოპერაცია და მეორე არის გარდაქმნის ოპერაცია. მე მეჩვენება, რომ ამ მეტაფიზიკურმა სისტემამ, რომელსაც ჩვენ დღეს კაპიტალს ვეძახით, ან ლიბერალური დემოკრატიაც შეგვიძლია გამოვიყენოთ, ეს არ ექვემდებარება შეკეთებას. ერთი დიალოგი მინდა გავახსენოთ, ბეკეტის, სამუელ ბეკეტის თამაშის დასასრულიდან, ენდგეიმიდან. ესე იგი, დიალოგი არის შემდეგი, რომ ერთი ეკითხება მას, ჰამი ეკითხება კლოუს, ამოვიდა თუ არა შენ მიერ დათესილი თესლი, ამოვიდა თუ არა შენ მიერ დათესილი მარცვალი. ის პასუხობს, რომ არა. შემდეგი კითხვა ჰამის არის, გადაჩიჩქნე თუ არა მიწა, შეამოწმე თუ არა ამოვიდა. ამოვიდა თუ არა, შეამოწმე თუ არა, ამოვიდა თუ არა. ჰამი პასუხობს, რომ კლოვი პასუხობს, რომ კი, შეამოწმა და არ ამოსულა. შემდეგი კითხვა არის, იქნებ ჯერ არც უნდა ამოსულიყო? ციცილებს შემდგომაზე ითვლიან, დაახლოებით ესეთი პასუხია. ეს პასუხობს, რომ თუ ამოსასვლელი იყო, თუ ეს თესლი გასაღვივებელი იყო, აქამდე უნდა გაღვივებულიყო. არაფერი აღარ იქნება. დღეს ლიბერალური დემოკრატია არის ამ მდგომარეობაში. თუ გასაღვივებელი იყო რაიმე დემოკრატიული მასში, ეს აქამდე უნდა გაღვივებულიყო. ის, რაც არ გაღვივებულა დღეს, აღარ გაღვივდება, ამის არ ექვემდებარება შეკეთებას. სისტემა არის არსებითად გარდასაქმნელი. ის ამ და ეს არის მნიშვნელოვანი მომენტი ჩემი აზრით, როდესაც კაპიტალი იწყებს იმგვარადვე დისკრედიტირებას, იმგვარადვე დასუსტებას, როგორც სუსტებოდა, როგორც დასუსტა და როგორც აღინიშნა 1999 წლის კომუნიზმის მარცხი. ერთი რამ არის ჩემთვის, ერთი მაგრამ არის, ეს მაგრამ განსაკუთრებით განდევნილი არის ხოლმე ქართულ ინტელექტუალურ თუ არ ვიცი როგორ თქვია დისკურსში, რაც ცხადი ჭეშმარიტებები ჭირდება ხოლმე ჩვენ, თუ რაღაცას ვიტყვით, მე ასე იგი ტერორის გმობ, მაგრამ არ ვარ შარლი ებდო მაგალითად, ესეთია. ეს იგულისხმება, რომ ტერორის არ გმობ, რაღაც ერთგანზომილი, რაღაც ტიპის ერთგანზომილებიან უბასთან ხო საქმე. მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი მაგრამ. ეს უკმაყოფილება, რომელიც არსებობს ლიბერალური დემოკრატიის მიმართ, არ ითარგმნება რადიკალური მარცხენა სასარგებლოდ. ეს ძალიან მარტივია. ჩვენ გვაქვს ძალიან მარტივია NDI-ის კვლევა არის მაგალითად, ამის მაგალითად. ქართული ოცნება კარგავს ამორჩეველს, თუ ნაციონალური მოძრაობა კარგავს ამორჩეველს, მაგრამ ეს ამორჩეველი არ ემატება რომელიმე სხვა პარტიას. ამიტომ ეს მაგრამ ნიშნავს იმას, რომ კაპიტალით იმედგაცრუებული სასოწარკვეთილი ადამიანები ავტომატურად არ არიან, მოდი ვთქვათ ასე, კომუნიზმის მხარეს. ჩვენ ისე როგორც არასდროს გვჭირდება მომავლის პროექტის გამოგონება. მე მეჩვენება, რომ ჩვენ ძალიან ბევრ დროს ვკარგავთ ლიბერალური დემოკრატიის და კაპიტალის კრიტიკას. მე მესმის, რომ ეს შეიძლება, ესე იგი, ამის კრიტიკა იყოს მომავლის გამოგონების ნაწილი, მაგრამ იმდენად გაგვიტაცა ამის კრიტიკამ, რომ მომავლის გამოგონებაზე მთლიანად ჭამს დროს, რომელიც მომავლის გამოგონებაზე შეიძლება დაგვეხარჩა. ის, რაზეც ჩვენი ყურადღება, მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს მიმართული, ეს არის მომავლის პროექტის გამოგონება. მაგრამ სანამ
ყველაზე, ესე იგი, თავარ პრობლემას მივადგებოდე, რომელიც ახლავს რადიკალური მარცხენას დღის წესრიგს, მანამდე მინდა ძალიან მოკლედ თქვა რა სიტუაცია გვაქვს ახლა და ამით გამოეხმაურო გუშინდელ დღეს მათ შორის. ჩვენ დღეს რაც გვაქვს, ეს არის ძლიერი სახეხატების, იმიჯების, სურათხატების გაცვლა სხვადასხვა მხრიდან. ჩვენ ჯერ ვხედავთ, ესე იგი, ზღვის ნაპირზე გამოგდებული ბავშვის, მკვდარი ბავშვის სხეულს, ვხედავთ აფეთქებებს, ტერაქტებს, სისხლის ზღვრებს. ამაზე პასუხი თანამედროვე სახელმწიფოს, თანამედროვე ადმინისტრაციის, ამაზე პასუხი არის მილიტარიზებული მესაზღვრე და მილიტარიზებული პოლიციელი, რომელიც აღნიშნავს, რომელიც არის მაცნე მუდმივი საგანგებო მდგომარეობის. ეს ძლიერი სურათხატების წარმოება ჩვენ გვაქვს არამხოლოდ ეს გვაქვს ჩვენ მათ შორის თანამედროვე სახელმწიფოს მხრიდან. რა ჩემი მთავარი კითხვა, რომელიც დღეს მინდა დავსვა, არის შემდეგი: უნდა მიიღოს თუ არა მონაწილეობა კომუნიზმმა ამ ძლიერი ხატების პოაწარმოებაში. და აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ კომუნიზმი დიდი არსებული პრაქტიკები ზუსტად რომ დაკავებულები იყვნენ ძლიერი სურათხატების პოაწარმოებით. ჩვენ ეს არ არის მხოლოდ სოლჟენიცინის გამოფენილი ჯოჯოხეთის სურათები, სოლჟენიცინის ტექსტებში არსებული საშინელების სურათხატები, ეს არის სხვადასხვაგვარი ძალადობრივი პრაქტიკები, რომელიც თან ახლდა კომუნიზმს და რომელიც ღვიძლი დასავით დაუკავშირდა მას. ეს არის ძალადობის, რომელიც თან ახლავს ძალაუფლების ხელში ჩაგდებას, ძველი რეჟიმის ნარჩენებთან ბრძოლას, ახალი სოციალური ურთიერთობების შენებას და თქვა პარტიული აპარატისა და სახელმწიფო შორის კონფლიქტს. კომუნიზმების, მოდი ასე ვთქვათ, რადიკალური მარცხენების არსებული პრაქტიკა იკითხება როგორც ძლიერი კომუნიზმი. კომუნიზმი, რომელიც აწარმოებს ისეთივე შოკისმომგვრელ და ძლიერ სურათხატებს, როგორცაც აწარმოებს დღეს თანამედროვე სამყარო. ჩემი კითხვა არის შემდეგი: როგორი უნდა იყოს მისი სტრატეგია დღეს, ვისაც ჯერა კომუნისტური ჰიპოთეზის? როგორი უნდა იყოს სტრატეგია მისი, ვინც ესე იგი ცდილობს გამოიგონოს მომავლის დღის წესრიგი, იქნება ის თბილისში, ბერლინში, მე მგონი, ლელა თუ საფრანგეთში, თუ ბეირუთში, როჟავაში, ქუთაისში. ჩემი აზრით, ის რაც დღეს გვჭირდება, ჩვენ არის სუსტი კომუნიზმი. კომუნიზმი ერთის მხრივ არასოდეს ყოფილა ისეთი სუსტი, როგორც დღეს არის, მაგრამ მე არ გულისხმობ მის, ესე იგი, ამგვარ სისუსტეს. მე გულისხმობ, ჩვენ გვჭირდება ისეთი სუსტი კომუნიზმი, რომელიც არ შედის კონკურენციაში ამ ძლიერი სურათხატების წარმოებასთან, რომელსაც აწარმოებს თანამედროვე სამყარო ყველა მხრიდან. ხანდახან გვეჩვენება, რომ ეს ძლიერი სურათხატების წარმოება არის მხოლოდ წარმოება ძლიერი სურათხატებისთვის. ერაყის ომი მაგალითად, ხო? ნუ ვერ გავიგეთ რისთვის დაიწყო. თითქოს მხოლოდ იმისთვის, რომ თანამედროვე სამყარო აწარმოოს მუდმივი შოკისმომგვრელი კადრები, სურათხატები სხვადასხვა მხრიდან. მე ზუსტად არ ვიცი რა, მეც არ ვიცი ზუსტად რას ნიშნავს ეს სუსტი კომუნიზმი. თუმცა ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის ჩემთვის გარდამტეხი აქ: სუსტი კომუნიზმი ჩემთვის ნიშნავს ისეთი, ეს ნიშნავს ახალი დროის გამოგონებას. თუ კომუნიზმი კონკურენციაში შევა კაპიტალიზმთან, ეს დამღუპველი სტრატეგია იქნება მისთვის, ის უნდა იყოს სრულ ასიმეტრიაში მასთან. როგორ იქნება სრულ ასიმეტრიაში მასთან? მან უნდა გამოიგონოს ახალი დრო. კომუნიზმის პოლიტიკური დრო არ უნდა დაემთხვეს კაპიტალის პოლიტიკურ დროს. ჩვენ ვიცით, რომ კაპიტალი ოპერირებს
სპეციფიკური დროით, რომელიც ბიოლოგიურ დროსთან, ესე იგი ჩვეულებრივ ეს ხო ესე არის, რომ კაპიტალიზმი უდრის სინონიმი არის ეკონომიკისა, კაპიტალიზმის პოლიტიკური დრო არის სინონიმი ესე ჩვეულებრივი დროისა, რომელიც არ ექვემდებარება ადამიანის ჩარევას. სწორედ რომ ის რომ კომუნიზმმა დღემდე ვერ მოახერხა საკუთარი პოლიტიკური დროის გამოგონება, სწორედ ამის გამოა, რომ კომუნიზმის სახელი არსებითად დაუკავშირდა ტერორის სახელს. შეუძლებელია 5 წელიწადში, აქ გულისხმობ ნეპის მაგალითად, შეუძლებელია 5 წელიწადში არსებითად გარდაუქმნათ ეკონომიკა. და სწორედ იმიტომ, რომ კომუნიზმი ვერ უთმობდა თავს, ესე ვერ იგონებდა ახალ, ესე საკუთარ დროს, სწორედ ამიტომ მას უწევდა ტერორის იმპლემენტაცია. ვერ უთმობდა დროს, რომელიც საჭირო იყო პრობლემების გადასაჭრელად. ეს არის პრინციპში ტრაგედია, რადიკალური მარცხენას ტრაგედია, სწორედ ეს არის, რომ მან ვერ შეძლო გამოეგონებინა საკუთარი პოლიტიკური დრო იმისთვის, რომ იმდენივე დრო დაეთმო პრობლემის გადასაჭრელად, რამდენიც ამ პრობლემის გადაჭრას ჭირდებოდა და იმისთვის, რომ უარი ეთქვა ტერორის იმპლემენტაციაზე. აი ეს საკუთარი დროის გამოგონება არის ზოგადად ტრაგედიის საწყისიც. ესე იგი დაბრუნე. გამოქცეული ოიდიპოსი, როდესაც ამ გზაგასახარზე, სამი გზაზე, ხო? ამ გზაჯვარედინზე ხვდება მოხუც კაცს, რომელსაც მე ვიგებ თურმე ეს ლაოსია. ოიდიპოსი ვერ ასწრებს, მას დრო არ აქვს, რომ მათ დრო არ აქვს, რომ ერთმანეთ უთხრან საით მიდიან და რატომ მიდიან. სწორედ ჩემი აზრით ეს არის ის, სადაც იბადება ოიდიპოსის ტრაგედია, დროის უქონლობა, რომ მან თქვას, რას გამოიქცა და საით მიდის. ეს არის ჩემი აზრით პარადიგმა კომუნიზმის და რადიკალური მარცხენას ტრაგედიის. მან ვერ გამოიგონა ის დრო, რომელ დროში შეეძლო ოპერირება და რომელ დროში შეეძლო პრობლემების გადაჭრა. მე აი ამ შესაბამისად მე ვფიქრობ და შეგვიძლია ჩვენ ამაზეც ვილაპარაკოთ მაშემდეგ, რაც შემდეგ სიტყვას მოისმენთ. მე ვფიქრობ სუსტ და ნელ კომუნიზმზე, როგორც რადიკალურ დემოკრატიულ იდეას. ჩვენ უნდა შევძლოთ და ხელახლა გამოვიგონოთ ის სტრატეგიები და ტაქტიკები, რომელიც რადიკალურ მარცხენას უნდა ქონდეს და ჩვენ ამის ავტორიზაციაც გვაქვს. ეს არ არის ოპერაცია, რომელიც ავტორიზაციის გარეშე ხორციელდება. მე მაგალითად შემიძლია გითხრათ ლენინის გამოსვლა 1922 წელია, სადაც ლენინი ამბობს, რომ ესე განწირულია ისეთი კომუნისტი, რომელსაც სჯერა, რომ შესაძლებელია მოკლე დროში დააფუძნო ურთიერთობის ახალი ლოგიკა. გადარჩენილია მხოლოდ ის, ვისაც არ ეშინია პრობლემები, ესე იგი მარცხების, ვისაც შეუძლია უკან დახევა, ვინც იცის რომ შეცდომას დაუშვებს, მაგრამ ვისაც არ ეშინია ყველაფერი დაიწყოს დასაწყისი. აქ ისევ ბეკეტს დაუბრუნდები, ეს არის ბეკეტის პირისპირ დგება ლენინი, აქ დგება, ესე იგი ლენინი ზუსტად დგება ბეკეტის წინ, ბეკეტის ბოლო ტექსტი Worst World Ho, რომელიც შეუძლებელია ხარ თარგმნოთ, ესე იგი Worst World Ho, ესე იგი მუდმივი ცუდისკენ წინ, უფრო და უფრო ცუდისკენ წინ, სადაც ის ამბობს, რომ დამარცხდი, სადე კიდევ უკეთესად დამარცხდი. ესე იგი try again, fail again, fail better. ეს არის ჩემი ისაც მინდოდა რომ გამეზიარებინა თქვენთვის. ეხლა მინდა რომ მოусმინოთ გიორგი ღვინჯილიას, რომელიც არის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრი პოლიტიკის ანთროპოლოგიის მიმართულებით. გიორგი ასევე იყო ლაბორატორი 1918-ის და სხვა სტუდენტური ორგანიზაციების, ესე იგი მოძრაობების
ორგანიზაციები არ გიყვართ ხო თქვენ სახელი. სტუდენტური მოძრაობების აქტიური მონაწილე და ის ასევე არის მიწვეული პედაგოგი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში. გიორგი დღეს აპირებს რომ ილაპარაკოს სუბიექტის წარმოებაზე ჩვენ დროში და ასევე იმ სუბიექტის შექმნაზე, რომელიც აი ამ პირველთან წინააღმდეგობაში დაიბადა. მადლობთ. კარგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პრინციპში რომ გამოვეხმაო რომ ამ ვაკოს წამოწებულ თემას, ანუ დღეს ჩემი ამოცანა რაღაც ახალი მომავლის გამოგონებაზე მეტად იქნება იმ მომავლის იმ წარსულის გაგება, რომელშიც ჩვენ ვიცხოვრეთ და არის თუ არა საკმარისი საერთოდ რომ უბრალოდ ამ წარსულის კლასიფიცირება მოვახდინოთ როგორც რაღაც ნეოლიბერალურის ან ლიბერალური დემოკრატიის და ამ შემთხვევაში ხო არ გამოგრჩება ჩვენ რაღაც ისტორიული უნიკალურობა და სპეციფიურობა, რომელიც ამ წარსულს ახასიათებდა და ჩემი ეს წრაფვა პრინციპში ამ წარსულის ანალიზისკენ არის დაბადებული ისეთი ტრავმატული და ნახევრად ტრავმატული გამოცდილებიდან, მათ შორის აქტივიზმის პერიოდში, რაღაც გამოსვლების პერიოდში და ასე შემდეგ და კიდევ იმ ტურბულენტობის პერიოდში, რომელიც ამ ქვეყანაში ყველა მცხოვრები ახალგაზრდას ახალგაზრდის სუბიექტურობამ გამოიარა 90-იან წლებში და შემდეგ. მე ვეცდები რომ მოკლედ ეს ისტორია გავაანალიზო ძირითადად მიშელ ფუკოს მეთოდების მიხედვით და ასევე ვახსენო რამდენიმე კვლევა, რომელიც ამ მეთოდებით ცდილობს აი ამ პოსტსაბჭოთა სივრცის გაანალიზებას და ამისთვის გავაკეთებ მოკლე თეორიულ შესავალს და ძალიან დიდ ბოდიშს მოგიხდით თუ გადავაცილეთ დროში, იმიტომ რომ შეიძლება ისე მოხდეს, რომ 50 წუთი მაინც გამიგრძელდეს. პირველი რაც არის მნიშვნელოვანი და ყველაზე მნიშვნელოვანი კონცეფტი, რომ ეს არის პოზიტიური ძალაუფლების იდეა, რომ სინამდვილეში ძალაუფლება არ არის მხოლოდ მხოლოდ ჩაგვრა, ის არ არის მხოლოდ მხოლოდ აკრძალვა, არამედ ის ასევე აწარმოებს იდეებს და ინსტიტუტებს და ის აწარმოებს ჩვენს ყოველდღიურობას, ასე ვთქვათ. და აქ ვაციტირებ, რომ ჩვენ სამუდამოდ უნდა შევწყვიტოთ ძალაუფლების ეფექტების ნეგატიური ტერმინებით აღწერა, თითქოს ის გამორიცხავს ან არეპრესირებს. სინამდვილეში ძალაუფლება აწარმოებს რეალობას, ის აწარმოებს ობიექტების რეალობას და ჭეშმარიტების დაფუძნების წესებს. და მეორე მნიშვნელოვანი კონცეფტი იქნება ეს governmentality, რომელსაც არ ვთარგმნი შეგნებულად და ეს არის იმისი პრაქტიკა, თუ როგორ აწარმოებს მთავრობა მოქალაქეებს, რომლებიც საუკეთესოდ ეგებიან და ასრულებენ ამ მთავრობის პოლიტიკას. და ეს არის ანუ ორგანიზებული პრაქტიკები, მენტალობები, რაღაც პოლიტიკური რაციონალობები, ტექნიკები, რომლის გავლითაც იმართებიან სუბიექტები და რომლის გავლითაც ეს სუბიექტები შემდეგ უნდა ასრულებდნენ როლს რაღაც ზოგად მოდელში საზოგადოების. ანუ ეს არის ამასთანავე აი top down ძალაუფლების კრიტიკა, ზევიდან ქვევით განხორციელებული ძალაუფლების კრიტიკა და ეს არის უფრო მეტად აი ამ სუბიექტზე კონცენტრირება, ანუ როგორ აკონსტიტუირებს სუბიექტი საკუთარ თავს, როგორც პოლიტიკურ სუბიექტს, როგორ ხედავს ის საკუთარ თავს საზოგადოების რაღაც ზოგად დისპოზიციაში, ასე ვთქვათ. ანუ ცოდნა, რომელიც აწარმოებს აი ამ საკუთარი თავის მართვის ტექნიკებს. რომ გადავიდეთ ნეოლიბერალიზმზე, ხო ამ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთოდ ის შეფასება, რომელიც კეთდებოდა სააკაშვილის მთავრობის მიმართ ბევრი ამ კონსერვატიული და მემარჯვენე პარტიის მხრიდან, რომ ეს ითვლებოდა ყველაზე წარმატებულ ექსპერიმენტად პოსტსაბჭოთა სივრცეში აი ამ ნეოლიბერალური ტრანზიტის, ამ დემოკრატიაზე გადასვლის დემოკრატიაზე გადასვლის ტრანზიტული გზის. და მე ვეცდები, რომ ვისაუბრო ახლა ნეოლიბერალიზმზე, ისე როგორც საუბრობდა ფუკო, უბრალოდ რომ ვაჩვენო, ანუ როგორ უყურებდა ის ამ წარმოდგენას და ამის შემდეგ გადავალ უკვე კონკრეტულად პოსტსაბჭოთა სივრცეზე დავიწყებ საუბარს. და პრინციპში აქ მას აქვს გადაკვეთა სხვა ავტორებთანაც, მაგალითად ჰარვი, რომელიც ამბობს, რომ ნეოლიბერალიზმს აქვს გავრცელებადი ეფექტი აზროვნებაზე, იმ აზრით, რომ ის ჩაწერილია საღაზრში, იმაში თუ როგორ ვახდენთ სამყაროს ინტერპრეტირებას, ცხოვრობთ მასში და ცდილობთ მის გაგებას. და ფუკოსთვის ეს იყო არა უბრალოდ იდეოლოგიის შიგნით მომხდარი ტრანსფორმაცია, ანუ ერთი იდეოლოგიის ჩანაცვლება მეორე იდეოლოგიით, არამედ საერთოდ იდეოლოგიის იდეის ტრანსფორმაცია, მისი განხორციელების პირობების და ეფექტების ტრანსფორმაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ ნეოლიბერალიზმი არ არის უბრალოდ იდეოლოგია, რომელიც შეიქმნა დომინანტი კლასის მიერ, ან სახელმწიფოს მიერ, ეს არის
ის არის შექმნილი ბაზარზე ვაჭრობის გამოცდილებისგან, გამოცდილებიდან, რომელიც შემდეგ ცხელდება მთელ საზოგადოებაზე, არა უბრალოდ მარქსისტული აზრით, როდესაც ანუ ეკონომიკა განაპირობებს სხვა დანარჩენ ურთიერთობებს საზოგადოებაში და ახდენს მათზე გავლენას, არამედ სუბიექტურობის გავრცელების აზრით, იმიტომ რომ ნეოლიბერალიზმი აუცელებს აი ესეთ სუბიექტურობას, რომელიც არის მუდმივ გაცვლაში და მუდმივ კონკურენციაში სხვასთან. ამასთანავე ის მიემართება არამხოლოდ პოლიტიკურ რეალობას, ან სახელმწიფოს, არამედ მთლიანად ადამიანის არსებობას, ანუ ეს არის ადამიანის ბუნების და სოციალური არსებობის ახლებურად გაგება და არამხოლოდ პოლიტიკური პროგრამა. ანუ მას აქვს უბრალოდ ანთროპოლოგიური განზომილება, ის ამბობს, აი როგორი არის ადამიანის ბუნება სინამდვილეში, რა უნდა ადამიანს სინამდვილეში რეალობისგან და ის ცდილობს აი ადამიანზე ახალი წარმოდგენის დაფუძნებას. შესაბამისად, ხო, ფუკოსთვის არის მნიშვნელოვანი, რომ არ არის საკმარისი ნეოლიბერალიზმის, უბრალოდ პოლიტიკური პროგრამის კრიტიკა. ან მისი აი ამ მისი პოლიტიკის წარმატებული და წარუმატებელი მხარეების კრიტიკა, არამედ საჭირო არის მისი როგორც მთლიანად ახალი ტიპის იდეოლოგიური ფენომენის გააზრება, რომელიც ცდილობს საერთ ადამიანის ბუნების ტოტალური ინტერპრეტაციას. ჩემი ძირითადი კითხვა იქნება, რომ აი რა შეიძლება მოგცეს ასე დასმულმა კითხვამ. ანუ აი ნეოლიბერალიზმის წაკითხვამ ჩვენს კონტექსტში არა უბრალოდ როგორც სახელმწიფოს და ეკონომიკის მართვის ხელოვნება, არამედ როგორც ცხოვრების სპეციფიური წესის წაკითხვა. და მე ვეცდები, რომ ვაჩვენო რაში არის ამისი მნიშვნელობა. და კიდევ რა გავაგრძელოთ ამ კონცეფტის განმარტება, ხო? ანუ ფუკო ამბობდა, რომ სინამდვილეში, ანუ ამ ნეოლიბერალიზმს ახასიათებს ის, რომ ის მუშას განიხილავს როგორც რაღაც ადამიანურ კაპიტალს, როგორც საკუთარ თავში ინვესტიციის განხორციელებელს, ერთი ადამიანის კომპანიას და გამომგონებელს. ანუ სინამდვილეში იდეოლოგია ბატონდება მაშინ, როდესაც ყველა კორპორაციის უფროსიდან დაწყებული და დამთავრებული მუში ცდილობს საკუთარ თავის გამოგონებას, ცდილობს იყოს ერთი ადამიანის კომპანია, ცდილობს ჩადოს საკუთარ თავში ინვესტიცია და ამასთანავე ეს არის ძირითადი განსხვავება ესე პოლიტეკონომიურ დონეზე ფორდიზმისგან, რომ სინამდვილეში ანუ ფორდიზმის ახასიათებდა ეს დიდი კონტრაქტები, სტაბილური დასაქმების ადგილი და ნეოლიბერალიზმში უკვე სხვანაირად არის სურათი, ანუ მუშას ხშირად იცვლის სამუშაო ადგილს და ასე შემდეგ. და ის შესაბამისად, ანუ მიემართება რეალობას არა უბრალოდ კანონების და უფლებების გავლით, არამედ ინტერესის, ინვესტიციის და კონკურენციის გავლით, რომელიც უნდა დაინერგოს როგორც ბაზარზე მოქმედი ნებისმიერი სუბიექტის არსებობის წესი. და სინამდვილეში, ანუ შრომა, მარქსისტულად გაგებული შრომის იდეა, რომელიც არის ექსპლუატაცია და რომელიც ხდება ამასთანავე იდეოლოგიის გამოყენებით, ხო? ნეოლიბერალისტვის ის არ არის პრობლემა, რადგან სინამდვილეში წაშლილი არის საზღვარი კაპიტალს და მუშას შორის. და აქ მე დავაციტირებ ბალიბარს, რომელიც ამბობს, რომ კაპიტალისტი განსაზღვრულია როგორც მუშა, როგორც გამომგონებელი, ხოლო მუშა არის ადამიანური კაპიტალის სათავსო. და სინამდვილეში, ანუ ეს განსხვავება წაშლილია არა უბრალოდ წარმოების ახალი ორგანიზებით და სიმდიდრის დისტრიბუციით, არამედ ზუსტადაც აი იდეოლოგიური სუბიექტურობის ახალი ფორმით, აი ამ ერთი ადამიანის კომპანიის იდეით და საკუთარი თავის გამომგონებელის იდეით, რომელიც უნდა იყოს უბრალოდ წარმატებული ბაზარზე. და ეს ქმნის ანუ მთლიანად საზოგადოებაზე როგორც ბაზარზე წარმოდგენას, სადაც ყველა არის კონკურენციაში ყველასთან. და ვენდი ბრაუნს დავაციტირებ, სანამ გადავალ უკვე პოსტსაბჭოთა სივრცეზე, ნაშრომიდან ნეოლიბერალიზმი end of the liberal democracy, სამაგალითო ნეოლიბერალი მოქალაქე, რომელიც აწარმოებს საკუთარი თავის სტრატეგიას სხვადასხვა პოლიტიკურ, სოციალურ და ეკონომიკურ შესაძლებლობებს შორის, სამაგალითო მოქალაქეა ის, ვინც აწარმოებს ეს სხვადასხვა პოლიტიკურ, სოციალურ და ეკონომიკურ შესაძლებლობებს შორის და არა ის, ვინც ხვებთან ერთად ცდილობს ამ შესაძლებლობების შეცვლას ან ორგანიზებას. მე მინდა, ანუ ეს იყო ესეთი ძირითადი თეორიული აპარატი, რომლითაც ანუ მე ვეცდები, რომ გავაკეთო ანალიზი და ეს იყო ასევე ძირითადი თეორიული აპარატი, რომლითაც აკეთებენ ხოლმე ანალიზს ის ადამიანები, რომლებიც ანუ ცდილობენ, რომ პრაქტიკაში განახორციელონ ეს ფუკოს თეორია. და მე მინდა, რომ აქ ახსენო
ორი ძირითადი ნაშრომი. პირველი ეს არის სტეფან კოლიერის წიგნი პოსტსაბჭოთა სოციალური და რომელიც სათაური არის ნეოლიბერალიზმის სოციალური მოდერნულობა და ბიოპოლიტიკა და ძირითადი კითხვა არის ამ წიგნის არის თუ არა პოსტსაბჭოთა პოსტსოციალური. და მეორე ეს არის მარტინ ფრედრიქსენის წიგნი, რომელიც ეხება უკვე უშუალოდ საქართველოს და არის უფრო მეტად ეთნოგრაფიული კვლევა, ასე ვთქვათ, და ქვია ახალგაზრდა კაცები, დრო და მოწყენილობა საქართველოს რესპუბლიკაში, რომელიც არის ჩართული კვლევა ბათუმის ერთ-ერთი საძმაკაცოსი, ასე ვთქვათ, რომელიც ცხოვრობს აი ამ ნეოლიბერალური ტრანზიტის პერიოდში. და ეს არის ან მათი აი სუბიექტურობის კრიზისის შესახებ და მე მგონია რომ აი სუბიექტურობის კრიზისმა შეიძლება ბევრი რამე გვითხრას ჩვენი პოლიტიკური რეალობის შესახებ რა. მაგრამ პირველი რაც უნდა ვისაუბრო ეს არის ტრანზიტის პროექტი რუსეთში. რომ და ის თუ როგორ განიხილავს მას სტეფან კოლიერი. ანუ ის განიხილავს 90-იანების დასაწყის და ისაუბრობს ჯეფრი საქსის შესახებ, რომელიც იყო მსოფლიოში წამყვანი სპეციალისტი და მრჩეველი იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც გადადიოდნენ სოციალური ეკონომიკიდან საბაზრო ეკონომიკაზე და ის გამოირჩეოდა იმით, რომ ის აძლევდა რჩევებს ამ რუსეთის მთავრობას და 1914 წელს პირველი ტალღის ჩაშლის შემდეგ, როდესაც უკვე სახელმწიფოს ჩამოშლის საფრთხე და რეალური სურათი დადგა, ის ხედავდა შანს პოლიტიკოსების პატარა ჯგუფისთვის, რომელსაც უნდა შეძლებოდა სტაბილიზაციის მოხდენა ქვეყანაში. და მისთვის ძირითადი პრინციპი იყო ეს structural adjustment, ანუ სტრუქტურული შესწორება, რაც ნიშნავდა რესურსების გადანაცვლებას ეკონომიკაში ისე, რომ შესაძლებელი გახდეს თავისუფალი საბაზრო პრინციპების დაფუძნება. და მისი სამიზნე, რაც არის ანუ ძალიან საინტერესო და პრინციპში ეს არის აი ალბათ ფუკოს პერსპექტივა როგორიც იქნებოდა, მისი სამიზნე იყო ის, რაც პოლანი ეძახის ამ ტრანზიტული ეკონომიკების განხილვისას ძირითად ეკონომიკას, ანუ ინსტიტუტები და პროცესები, რომლებსაც ადამიანების ძირითადი მოთხოვნილებები უნდა დაეკმაყოფილებინა საბჭოთა კავშირის შიგნით, ხო? ანუ ეს არის რაღაც კეთილდღეობის ძირითადი მოთხოვნები, პროდუქტები და ასე შემდეგ. ამას ჰქონდა ორი განზომილება, ანუ პირველი ეს იყო მარტივად მოშორებადი და პრინციპში ამ სამას ვთქვი, პრინციპში ანუ კოლიერისთვის არის მნიშვნელოვანი აი ნეოლიბერალიზმის არაზოგადი კონცეფტის დაკითხვის წაკითხვა, არამედ მისი მიმართება აი კონკრეტულ რეალობასთან. ანუ როგორ მუშაობს ის, როდესაც ის აკრიტიკებს კონკრეტულ ინსტიტუტებს და სინამდვილეში ნეოლიბერალიზმი არის კრიტიკული თეორია არის, ის არის შექმნილი დასავლეთში როგორც კრიტიკული რეაქცია welfare state-ის წარმოშობაზე და სინამდვილეში ეს კრიტიკული რეაქცია გადმოტანილი აი ამ პოსტსაბჭოთა სივრცეზე კოლიერის მიხედვით საერთოდ სხვა სახეს იღებს და ეს აღარ არის უკვე აი ამ კლასიკური ნეოლიბერალიზმის ის აღარ ჩდება უკვე კლასიკური ნეოლიბერალიზმის ჩარჩოში. მოკლედ ამ საბჭოთა კავშირის შემთხვევაში მარტივად მოშორებადი იყო დაგეგმილი წარმოების მექანიზმები, ფასების კონტროლი და კოლექტიური საკუთრება, რომელიც მოიშალა პრინციპში სახელმწიფოს მოშლას, საბჭოთა სახელმწიფოს მოშლასთან ერთად, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი იყო ინდუსტრიალური კოორდინაცია, სოციალური კეთილდღეობა და ურბანული დაგეგმარება. ანუ ყველა ამ ქალაქს ჰქონდა ურბანული დაგეგმარების გეგმა, რაღაც კეთილდღეობის უზრუნველყოფის სისტემები და ასე შემდეგ და სინამდვილეში, ანუ მას ეს ნეოლიბერალიზმი იყო, ანუ ამ ინსტიტუტების თეორიული კრიტიკა და მოდიფიცირება და მისი პრობლემა იყო უკვე არა საბჭოთა სახელმწიფოში, არამედ ყოველდღიურობის პოლიტიკაში, ყოველდღიურობის იმ პრაქტიკაში, რომელიც ქმნიდა საერთოდ საბჭოთა მოქალაქეს. ანუ რომელიც ქმნიდა პირობებს იმისთვის, რომ საბჭოთა მოქალაქეს ეარსება, რა. ანუ მოკლედ, ესე იგი, სახელმწიფო არის მოშლილი, მაგრამ თვითონ აი ეს გათბობის სისტემის დონეზე და სხვადასხვა აი მიკროეკონომიკის დონეზე ისევ დარჩენილი არის ის ინსტიტუტები, რომლებიც შეუძლებელს ხდიან აი ამ საბაზრო ეკონომიკაზე ბოლომდე გადასვლას. და ძირითადი პრინციპი აქ იყო სუბიექტის რესპონსიბილიზაცია, ანუ მისი პასუხისგებლობის შექმნა, რომელიც ჩვენთან ძალიან წარმატებულად განხორციელდა, რომ სინამდვილეში
ის რომ შენ უნდა კონდეს ჯანდაცვა, ის რომ შენ უნდა კონდეს განათლება, ის რომ შენ უნდა კონდეს გაქობა და ასე შემდეგ, არის შენი პირადი პასუხისგებლობა და ეს შენ უბრალოდ თვითონ არ უნდა გეძლეოდეს რაღაც ბუნებრივად შენი გარემოდან. და აქ იყო მნიშვნელოვანი მატერიალური ინფრასტრუქტურის გადააზრება, ამ საცხოვრებელი კორპუსების, ურბანული სიკეთეების და ამასთანავე სოციალური ნორმების, რომლებიც შეიქმნა სოციალიზმის დროს და არ დაკარგა ეგზისტენციალური მნიშვნელობა ადამიანების ყოველდღიურობაში მას შემდეგ, რაც სახელმწიფო ჩამოიშალა. შესაბამისად, ანუ კოლიერი მთლიანად აკრიტიკებს აი ამ ზოგადი ნეოლიბერალიზმის ზოგადი კონცეფტის კრიტიკას და მისი აი ამ ემანაციების რაღაც გამოვლენას, რომ ჩვენ გვაქვს ანუ ზოგადად ვიცით რა არის ნეოლიბერალიზმის, ვიკიპედიაზე წავიკითხეთ, თქვათ რომ ეს და ეს არის ნეოლიბერალიზმი, შენ ხედავთ რომ მუშას ჩაგრავენ, მივდივართ ამ დრო ეს არის ნეოლიბერალიზმი, აქეთ არის ვაკეთებთ ამ რეაქციებს ჩაგვრაზე, ასე ვთქვათ, და სინამდვილეში მისთვის არის მნიშვნელოვანი გაანალიზება ნეოლიბერალიზმის როგორც კრიტიკული პრაქტიკის არსებული რაღაც მატერიალური რეალობის მიმართ. და ყოველთვის, როდესაც ჩვენ ვაანალიზებთ აი ამ კონკრეტულ მიმართებას, ყოველთვის ხედავთ რაღაც ახალს მასში. შესაბამისად, ან ნეოლიბერალიზმის იდენტიფიცირება ხდება არა აბსტრაქტულ პრინციპთან, იდეოლოგიურ პროექტთან, ან მართვის სპეციფიკურ ტექნიკასთან, არამედ ფუკოს კვალდაკვალ ნეოლიბერალიზმის როგორც მართვის ტაქტიკებზე კრიტიკული რეფლექსიის წაკითხვა, რომელიც გამოირჩევა კლასიკური ლიბერალიზმის ღირებულებების რეანიმირების მცდელობით ახალ პირობებში. მოკლედ, ამ კოლიერი განიხილავს აი ამ ბელაია კალიტვას მაგალითს, რომელიც არის ქალაქი როსტოვის რეგიონში, ობლასტში და ის ამბობს, რომ მოკლედ ამ ქალაქში არსებობდა მკაცრი განვითარების გეგმა. იქ იყო რაღაც ალუმინის საწარმო, მას ჰქონდა ურბანული განვითარების გეგმა და სინამდვილეში, ანუ ის სპეკულაციას აკეთებს აი ამ აწმყოს და წარსულის მომენტზე, რომ სინამდვილეში უცებ რაღაც მომენტში ის, რაც ამ ქალაქის მოქალაქეებისთვის იყო მომავალი, რომელიც უნდა განხორციელებულიყო, ის ხდება წარსული, რომელიც არის უკვე ნანგრევებში და ისინი ხდებიან რაღაც აი ესეთი დროში, რომელშიც აღარ არის უკვე წარსული და მომავალი და ის ამ დროში თავიდან უნდა შეიქმნას. და საერთოდ ანუ ეს წარსულის დააწყოს იდეა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი გამოცდილების გადასაზრდელად რა. მოკლედ, ამ რესპონსიბილიზაციის პროგრამის განმავლობაში ძირითადი საკითხი, რომელიც აწუხებდა რუსეთის მთავრობის მრჩეველ ნეოლიბერალურ ელიტას, იყო გათბობის სისტემის პრობლემა. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში იყო ცენტრალური გათბობის სისტემა და ეს გათბობა სახლის იყო უბრალოდ მოვალეობა სახელმწიფოსი და სინამდვილეში მას შემდეგაც სახელმწიფო ჩამოიშალა, ეს სისტემა ისევე როგორც კიდევ სხვა არაფორმალური სისტემები და ამასთანავე კორუფციული ბიუროკრატია და ასე შემდეგ, იყო ის სისტემები, რომლებიც ინარჩუნებდნენ საერთო ცხოვრებას აი ესეთ პატარა ქალაქებში, როგორც იყო მაგალითად ბელაია კალიტვა და სინამდვილეში ანუ რუსეთი აი საბჭოთა კავშირი იყო სპეციფიკური შემთხვევა იმ აზრითაც, რომ იქ მოხდა დაგეგმილი ურბანიზაცია საბჭოთა კავშირის პირველ პერიოდში და მოსახლეობის 60%-ზე მეტი ცხოვრობს 200,000-ის ქვევით ქალაქებში. და ისაც მოხდა ხო, მათ დახტო წინააღმდეგობა ამ ქალაქის მოსახლეობისგან, ასევე ამ ნახევრად უკვე დეზორგანიზებული მემარცხენე პარტიებისგან და სინამდვილეში 2001 წელს ამ რუსეთის მთავრობამ გამოაცხადა საბოლოოდ, რომ გათბობა ისევ არის ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ვალდებულებაში შედის, რომ უზრუნველყოს აი ცენტრალური გათბობის სისტემა, რომელიც დღეს რუსეთში დაახლოებით ისე რეგულირდება მის დიდ ნაწილში, როგორც ჩვენთან არის წყალი, რა, რომ აი რაღაც სტანდარტული გადასახადი არის და არ არის შოჩიკი, ასე ვთქვათ, რომელიც ითვლის იმას, რამდენი გაზი იწვება და ასე შემდეგ. ანუ ხო, შესაბამისად, რა უნდა ვაკრიტიკოთ და ვაანალიზოთ ჩვენ? ხო, უნდა ვაკრიტიკოთ ჩვენ ნეოლიბერალიზმი, რომლის შესახებაც გავიგეთ ვიკიპედიაში, თუ უნდა ვაკრიტიკოთ მისი კონკრეტული ეფექტები და ხომ არ აწარმოებენ საერთოდ ეს კონკრეტული ეფექტები, რომლებიც განხორციელდნენ სპეციფიურად პოსტსაბჭოთა სივრცეში რაღაც ახალ რეალობას. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ნეოლიბერალიზმზე, ჩვენ საუბრობთ რაღაც ტიპის პოსტსოციალურზე, სინამდვილეში ანუ რუსეთი შეიძლება ვთქვათ, რომ არის ნეოლიბერალური, მაგრამ ის არ არის აი ესეთ პოსტსოციალური მისი ან კლასიკური გაგებით, იმიტომ რომ ბევრი სისტემა, რომელიც დარჩენილია საბჭოთა კავშირიდან, ისე ფუნქციონირებს. და ამასთანავე საერთოდ კითხვის ნიშის ქვეშ აყენებს, რომ რა არის საერთოდ ნეოლიბერალიზმი, ხო? ანუ ხო არის საჭირო მისი კონცეფციის გადააზრება საერთოდ, ანუ და
საერთოდ არის თუ არა საკმარისი, აი უბრალოდ რომ აი ეს ზოგადი კონცეფტი იწოდე მუდმივად და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ორი საკითხი, რომელზეც მე ხაზგასმა უნდა გავაკეთო, რომ სანამ გადავალემ საქართველოს кейსზე, პირველი ეს არის ისტორიზირების საკითხი, ანუ საერთოდ კონკრეტიკა, ხო, რომელიც რუსეთში სინამდვილეში არის გაკეთებული მეტნაკლებად, ანუ რუსეთში არსებობენ მემარცხენე მკვლევარები და რუსეთი იყო ამასთანავე ფოკუსში მემარცხენეების, რომლებიც იყვნენ დასავლეთში და რომლებიც აი კონკრეტულად გამოიკვლიეს ნეოლიბერალიზაციის პროცესი რუსეთში, ჩვენთან ასეთი რაღაცა არ გაკეთებულა, ჩვენთან უბრალოდ გაჩნდნენ ჯგუფები, რომლებიც იციან საიდანაც რა არის ნეოლიბერალიზმი და უბრალოდ შეუძლიათ რომ ეს აკრიტიკონ. ანუ ერთი არის ეს ისტორიზირების საკითხი, ანუ რა მოხდა ჩვენს წარსულში, როგორ გავხდით ნეოლიბერალური სახელმწიფო, და მეორე არის ის, რომ სინამდვილეში სად მიმდინარეობს ანუ წინააღმდეგობა აი ამ ნეოლიბერალურ სუბიექტურობასთან, ხო, წინააღმდეგობა აი ამ ყოველდღიურობის მწარმოებელი ინფრასტრუქტურის და ინსტიტუტების დონეზე. ანუ საქართველოს შემთხვევა აქ არის ძალიან სპეციფიური, იმიტომ რომ თუ ჩვენ ნეოლიბერალიზმს წავიკითხავთ როგორც კონკრეტული რეალობის კრიტიკას, ხო, და თუ საბჭოთა კავშირის შემთხვევაში ეს იყო სოციალური სახელმწიფოს კრიტიკა, ჩვენ შემთხვევაში ეს არის თავდაპირველად ეს არის უფრო მეტად რეაქცია failed state-ზე, იმიტომ რომ კეთილდღეობის ის სისტემები, რომლებიც იყო საბჭოთა კავშირის დროს, ტრიანად ჩამოიშალა საქართველოში, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ხო? და ამასთანავე ეს ყოველდღიურობა იწარმოებოდა ერთი მხრივ აი ამ კორუფციის გავლით, ხო, რომელიც საერთო არის ჩვენს და რუსეთს შორის, მაგრამ მეორე მხრივ ეს იყო ეს ჭიდრო ნათესაური კავშირები, რომლებიც უბრალოდ აწოცხლებდნენ ამ ადამიანებს, ამ გადანაწილება რაღაცნაირად სიკეთის და ხანდახან ნახევრად კრიმინალური ეკონომიკა, რომელსაც ჰქონდა ეს რაღაც რედისტრიბუციის ფუნქცია, ხო, ანუ ეს კურდული სამყარო და ასე შემდეგ, რომელიც იყო რაღაც წართმევა ვიღაცეებისთვის იმის ხარჯზე, რომ შენი ყავი დაჭირვებული და ვიღაცას ართმევი, თქვა რა. და ეხლა მე გადავალ ამ მარტინ ფრედრიქსენის წიგზე და უბრალოდ წავიკითხავ მის პირველ მონაკვეთს, რომ უბრალოდ გასაგები გავხადო, რის თქმა მინდა მე. ესე იწყება მოკლედ ეს წიგნი. მიუხედავად იმისა, რომ მისი თმა ჭაღარავდებოდა და ფილტვები უკვე ღალატობდნენ, ემილი, ეს ემილი არის პირობითი სახელი, იმიტომ რომ არ უნდა თანო კონკრეტული სახელის გამჟღავნება, მხოლოდ 20 წლის იყო, როდესაც შეხვდით. ფიზიკურად ის ძალიან სწრაფად ბერდებოდა, მაგრამ სოციალურად ვერ ახერხებდა დასრულ კაცად გახდომას. კრიმინალური მიწისქვეშეთი, რომელიც ბატონობდა მის მშობლიურ ქალაქ ბათუმში 1990-იანებში, მისი ბავშვობის განმავლობაში თავრობის მიერ ოფიციალურად წარსულის ნაწილად გამოცხადდა, მაგრამ ეს სამყარო რაღაცნაირად ახერხებდა აწყო დარჩენას ემილის ცხოვრებაში. მიუხედავად იმისა, რომ წარსული აღარ იყო, ხოლო მომავალი ჯერ არ დამდგარა, ორივე აგრძელებდა აჩრდილისებულ დასწრებულობას ემილის ცხოვრებაში და მოქმედებდნენ მის აწყოში გაჩენილ შესაძლებლობებზე. ემილი შეპყრობილი იყო დროის ყვეტილობით და ის არ იყო ერთადერთი ახალგაზრდა ბათუმში, რომელიც ცხოვრობდა ამ გამოცდილებით. ანუ ეს წიგნი არის კონფლიქტზე სუბიექტურ და სოციალურ დროს შორის. ანუ როდესაც ესე იგი იქნება სოციალური დრო, რომელიც არის მიმართული პროგრესისკენ და გარკვეული ტიპის სუბიექტურობა ცხადდება წარსულად უკვე ამ პროგრესზე მიმართული სოციალური დროისთვის და ეს წარსულში დარჩენილი სუბიექტურობა ისევ აგრძელებს არსებობას, ისევ აგრძელებს საკუთარი თავის შენარჩუნებას, მათ შორის მატერიალური პრაქტიკების დონეზე, იდეური პრაქტიკების დონეზე და ასე შემდეგ. ამასთანავე ეს არის ციგნი მასკულინობის კრიზისის შესახებ, საერთოდ ანუ იმ აზრით, რომ სინამდვილეში ის პრაქტიკები, რომლებითაც ამ ადამიანებმა უნდა დაამტკიცონ ის, რომ ისინი არიან კაცები, ასე ვთქვათ, არის უკვე მარგინალიზებული და დაცინული ტელევიზიების მიერ, მათ შორის ამ რაღაცა პროგრესის იდეის მიერ, რომელიც იქნებოდა საქართველოში, და მათ აქვს კრიზისი იმისი, რომ ისინი ვერ ახერხებენ უბრალოდ დასრულ მამაკაცებად გადაქცევას, იმიტომ რომ მათ არ აქვს ახალი პრაქტიკა, რომელსაც ეს უნდა გააკეთო. ხო, არის ერთი მოწოდება, რომ შენ უნდა გაიტანოს შენი თავი ბაზარზე, მაგრამ ადამიანს არ აქვს უკვე გამოტოვა ცხოვრება და არ აქვს ეს სკილები, რომ რაღაცნაირად დაიყიდოს და მოახერხოს დასაქმება. და ამასთანავე ბაზარიც არ არის ესეთი განვითარებული, რომ ყველა დასაქმება უზრუნველყოს, ხო? ანუ ეს არის ესეთი რაღაც უწონადობაში გამოკიდებული სუბიექტურობის პრობლემა, რა. მაგრამ რა არის ანუ ჩემი თეზისი, ხო, ამ მოხსენებისას და რაღაც ესეთი სპეკულაცია და რაღაც მინდა რომ ვიმუშაო ჩემი სადოქტორატოს. სინამდვილეში ანუ თუ ნეოლიბერალიზმს ვკითხულობთ როგორც კრიტიკას, ხო, და თუ საბჭოთა კავშირის შემთხვევაში ის იყო აი სოციალურ სახელმწიფოზე წამოწყებული კრიტიკა, ჩვენ შემთხვევაში და კოლიერი ამბობს, რომ ნეოლიბერალიზმის მთავარი პრობლემა იყო მავთულები, წყალგაყვანილობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ის რაც აწარმოებდა ყოველდღიურობის პოლიტიკას პოსტსაბჭოთა სივრცეში.
ჩვენ შემთხვევაში ეს იყო არაფორმალური, აი ეს ხანდახან კრიმინალური ეკონომიკა და სინამდვილეში ანუ ამისი მაგალითი არის აი ეს ნულოვანი ტოლერანტობის იდეა და ბრძოლა კორუფციასთან და ასე შემდეგ ეს არის ხო უბრალოდ რაღაც კრიმინალურ სამყაროსთან ბრძოლა, ანუ უბრალოდ რაღაც ბიუროკრატიის გამოსწორების ბრძოლა, ეს ასევე იყო და ეს ძალიან კარგად ჩანდა იმ დისკურსში, რომელიც იწარმოებოდა ტელევიზიების მიერ, ის ასევე იყო ბრძოლა რაღაც გარკვეულ სუბიექტურობასთან, ხო? რომელიც თან იწარმოებოდა ამასთანავე ეს რაღაცა ქართველის რაღაც არმაცი და ასე შემდეგ სუბიექტურობის იდეა და ეს იყო ის სუბიექტურობა, რომელიც სინამდვილეში ამ კრიზისულ პერიოდში ასრულებდა ეკონომიკურ ფუნქციას საქართველოში, ხო? ანუ ასრულებდა იმ ფუნქციას, რომ ისინი ვინც იყვნენ გაერთიანებული, თქვა და ეს რაღაც სამათესაო და კრიმინალურ წრეებში რაღაცნაირად არაფორმალურად ინახავდნენ, ასე ვთქვათ, ერთმანეთს, რა. ანუ ეს ყველა რაღაც სუბიექტურობის მიერ განსაზღვრული ეკონომიკა და პირიქით, რა. და ნეოლიბერალიზმი საქართველოში ჩემი აზრით ამ წარმოიშვა როგორც რეაქცია აი ამ სუბიექტურობაზე და რეაქცია აი ამ ეკონომიკაზე, რომ როგორ გადავიყვანოთ სინამდვილეში არასოციალური და საბაზროზე ეკონომიკა, არამედ აი ამ არაფორმალური ეკონომიკიდან საბაზრო ეკონომიკაზე. მაგრამ ანუ ამასთანავე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რა ტიპის პროგრესის იდეა უპირისპირდებოდა აი ამ რეალობას, ხო? და აქ მივიდა მოვიყვანო ეს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მაგალითი არის დავით კოლზინიძის სტატია IEA, რომელიც მან დაწერა ცოტა ხნის კიდე ერთი წლის წინ დაახლოებით, ხო? ანუ არა იმაზრით, რომ რაღაცა ეს დავით კოლზინიძეს სამაგას პირადი ანტიპატია, ანუ როგორც საინტერესო შემთხვევა არის, რა. იქ არის ანუ ჩამონათვალი, რომ რაზე უნდა შევთანხმდეთ ქართველები, პროგრესული ქართველები იმისთვის, რომ რაღაცნაირად ანუ ცხოვრება გავაგზავნოთ, რა, ანუ საქართველოში რაღაც პროგრესული იდეები, რა. აი იწება, რომ ანუ აი ბიჭო უკეთია საფურე, ეს არის ნორმალური, ხო? თავისთავად შეგვიძლია რომ შევთანხმდეთ, რომ არ შეიძლება, რომ ბიჭი იმის გამო ცემოს ვიღაც ამ რო საფურე უკეთია, ხო? შემდეგ არის რომ გოგოს სექსუალური ცხოვრება თუ დაიწყო ხორცილამდე, ეს გამოგოს მარგინალიზაცია არ უნდა მოხდეს და მეორე მესამე დებულება არის რომ ნატო არის კარგი. ნატო არის ჩვენი მეგობარი. ან სინამდვილეში ხო ანუ რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს პროგრესის იდეა, ხო? ეს არის ხო უბრალოდ რაღაც ისეთი კლასიკური აი განმანათლებლობის და კლასიკური მოდერნულობის პროგრესის იდეა. ხო, ეს იყო რაღაც ჰომოგენური მუტანტური massa, რომელშიც ერთთან ერთად იყო ერთი მხრივ აი ესეთი უცხინარი იდეები, რომ რაღაც გეი არ უნდა ცემო, რაღაც ეთნიკური უმცირესობა არ უნდა ცემო და ამასთანავე იყო სრულიად რეაქციული დამოკიდებულება სხვა პოლიტიკური პროექტების მიმართ. და აი მაგალითად ანუ ის შეიძლებოდა რომ პროგრესული ყოფილიყავი ან ორიდან ერთი რო გეთქვა რომ მაგალითად ან ისრაელს ამთრუნებ პალესტინასთან მიმართებაში ხო უკვე აღარ იყავი პროგრესული, რა, უკვე რაღაცა რუსეთი გინდა და საეჭვო ტიპი იყავი, რა. აქ მე მინდა ეს გადავიდე აი ამ გადავიდე გიგაზედანია სტატიაზე Rise of Religious State და რომელიც არის აი საქართველოში ამ რელიგიური სახელმწიფოს წარმოშობაზე, რა, ანუ მის შესახებ და მინდა რომ წავიკითხო ეს უფრო მეტად მემარცხენე პერსპექტივიდან. ანუ აქ არის რამდენიმე საინტერესო მომენტი, რომ პირველი რომ 1850-იან წლებში ქართული ნაციონალიზმი იყო სეკულარული ნაციონალიზმი მისი რიტორიკის დონეზე, ხო, ანუ თუ იყო იქ ხსენება ეკლესიის, ეს იყო უბრალოდ რაღაც მეტაფორული ხსენება რელიგიის, მაგრამ ამასთანავე ანუ ეკლესიის როლი ძალიან დიდი იყო მიკროდონეზე, ანუ აი ყოველდღიურობის პრაქტიკების დონეზე, ისტორიის განმავლობაში. მაგრამ მას არ ქონდა ესეთი ქართულობის რეპრეზენტაციის ფუნქცია, მიუხედავად იმისა, რომ მისი როლი დიდი იყო. სინამდვილეში რაც ჩემი აზრით მოხდა ნეოლიბერალიზმის პერიოდში და რაც არის საინტერესო, რომ აი ამ წინააღმდეგობის განხილვისას, ხო, ერთი მხრივ აი ამ რაღაც იდეოლოგიურ მუტაციას შორის და მეორე მხრივ აი ამ არაფორმალურ ნახევრად კრიმინალურ სუბიექტურობას შორის, არის ის, რომ ეკლესიამ რაღაც მომენტში აიღო აი ამ მიკროდონის რეპრეზენტატორის ფუნქცია პოლიტიკურ დონეზე, რომ ის არის ანუ რეპრეზენტატორი აი ამის, რა, რაღაც ქართველობა დავარდოთ, ხო, როგორც თვითონ არქმევდნენ, ხო, რომელიც ინარჩუნებდა აი ამ ღირებულებებს და რაღაც ტიპის ურთიერთობებს, რა. მაგრამ ან ჩემთვის არის მთავარი კითხვა, რომ სინამდვილეში ან როდესაც ჩვენ ვამბობთ, ხო, ან მემარცხენეებს შეიძლება ვაკრიტიკოთ, რომ ეს წინააღმდეგობა ლიბერალებს და ეკლესიას შორის არის რაღაცა ფიქტიური წინააღმდეგობა, რომელიც არაფერი ახალის მომცემი არ არის და ასე შემდეგ. ან მთავარი კითხვა არის, რომ ნეოლიბერალისტთან წინააღმდეგობის ნაცვლად ეს ეკლესიის წინააღმდეგობა მასთან ხო არ არის უბრალოდ მასთან შერიგების მცდელობა. ანუ
იმისი ცდელობა, რომ სინამდვილეში ნეოლიბერალიზმი შეიქმნას, როგორც აი რუსეთის მაგალითი რო გავიხსენოთ, ხო, რომ ნეოლიბერალიზმი ფუძნდება, მაგრამ ამასთანავე შენარჩუნებული არის ეს არაფორმალური ეკონომიკა, რაც სინამდვილეში ეს ორი რაღაც არ მოდის წინააღმდეგობაში ერთმანეთთან. ანუ სინამდვილეში ყო არის ეს იგივე, ხო? იმიტომ რომ ჩვენ რო გავაანალიზოთ თვითონ ეკლესიის რიტორიკა, ის არადოს არ ეხება დერეგულაციას, არადოს არ აკრიტიკებს რაღაც პრივატიზაციას და ასე შემდეგ, პირიქით, ანუ ეკლესიის სამაგალითო სუბიექტი ეს არის მორწმუნე კომპანიის CEO რა, ანუ რომელიც არის კომპანიის უფროსი და ამასთანავე არის მორწმუნე, ჩოხებით მიიყვანს ამას წვეულებას თავის შვილებს, რაღაც ფულს გადაურიცხავს ეკლესიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რისი თქმა მინდა მე, რომ დააკვირდა გადავიდე აი ამ ჟიჟეკის იდეაზე რა, რომელიც მან ერთ-ერთ ბოლო ლექციაში გააჟღერა, რომ სინამდვილეში ხომ არ ვართ ჩვენ ისეთ მომენტში და ეს მომენტი, ანუ ძალიან კარგად ხო არ ჩანს ჩვენს რეალობაში, სადაც სინამდვილეში ამ კაპიტალის აღარ ჭირდება უკვე განმანათლებლობა და მოდერნულობა მისი აი ამ რაღაც ევროპული სახით. ანუ სადაც აღმოსავლეთი სინამდვილეში ამის მაგალითი არის, ანუ სინამდვილეში კაპიტალიზმს შეუძლია რომ იფუნქციონიროს რაღაც ტიპის კონსერვატიული წარმოდგენების გვერდზე, ხო? ანუ და ის არ მოვიდეს მასთან წინააღმდეგობაში. და მე მგონია, რომ ეს ბევრად უფრო რეალური არის დღეს ჩვენს რეალობაში, ვიდრე რაღაცა ტიპის აი კომუნიზმის წარმოდგენა, რომელიც აი შეიძლება რაღაცა ლოდისმე დადგეს. რა, ანუ ეს არის რეალური და ეს არის უფრო ჩვენი რეალობის ნაწილი, რომელიც ხორციელდება, მაგრამ მე ანუ არ მინდა რომ კონცენტრირდე აი ამ რაღაც ეკლესიის კრიტიკაზე მაინც. ანუ სინამდვილეში ხო რაც არის ქართული მემარცხენეობისთვის მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, რომ ჩვენ დღეს ვიწევს ანუ ორმაგ საფრთხეში მოძრაობა, ერთი და სინამდვილეში ანუ ორივე საფრთხე არის ნეოლიბერალური. ერთი ეს არის ნეოლიბერალიზმი და კაპიტალიზმი უბრალოდ რაღაცა ტიპის რელიგიური და კონსერვატიული სახით, რომელიც არის ძალიან განხორციელებადი და მეორე ეს არის აი ეს კოზირიძესეული ნეოლიბერალიზმი რა, სადაც ანუ სინამდვილეში აი ამ რაღაცა გართობის და პოზიტივის უკან იქმნება იდეოლოგიური რეაქციონერობა, რომელიც აი სააკაშვილის მთავრობას დააკვირდით, ანუ რაღაც მოდერნული იყო შეიძლება აი ამასთან მიმართებაში, რომ ეთნიკური უმცირესობების დაცვა, თქვათ სექსუალური უმცირესობების დაცვა და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც ლაბორატორიამ დაიწყო აქტივიზმი, მაშინვე წარმოვიდა, რომ თქვენ ხართ რაღაცა საბჭოთა ნოსტალგიის ჩერკობილები, 27 მანეთად გინდათ გადაფრენა და ეგეთი რაღაცები იყო, რომ ეს რაღაც ჩეგევარები და ასე შემდეგ და იგივე აი გივი თარგამაძის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, რომელსაც ლაღიძეზე თქვა, რომ რაღაც ლამის იყო ჰეზბოლას მართული უწოდა იმის გამო, რომ პალესტინას მიმართ გამოხატა სოლიდარობა. ანუ სინამდვილეში ხო რაც ახასიათებდა ამ სააკაშვილის მთავრობას, ეს იყო აი ესეთი რაღაც, რომ ერთი მხრივ ხდებოდა აი ამ აპოლიტიკური სუბიექტის წარმოდგენა, რომელიც არის რაღაცა პროგრესის განსახიერება და არის წინააღმდეგობაში აი ამ ქართულ ეროვნულ სუბიექტურობასთან, რომელიც იყო 90-იანი წლების განმავლობაში, მაგრამ ამასთანავე იყო სრული რეაქციონერობა სხვა პოლიტიკური პროექტების მიმართ. და ანუ ორივე ეს არის რაღაცა ტოტალური იდეოლოგია, ხო? ანუ ერთი არის ესე იგი ნეოლიბერალიზმი, რომელიც ამბობს, რომ კი ბატონო, რაც გინდა ის გააკეთეთ, მაგრამ რაღაც გააკეთეთ თქვენს ლოგინში და უბრალოდ ანუ რაღაც ეს კულტურულ დონეზე მართლმადიდებლური რაღაც ჰომოგენური იდეოლოგიის გატარებას ცდილობს და მეორე ეს არის ტოტალური იდეოლოგია იმაზეთ, რომ ის მთლიანად გამორიცხავს პოლიტიკურს, ანუ მთლიანად არის აპოლიტიკურად პროგრესული სუბიექტის წარმოებაზე ორიენტირებული. და სინამდვილეში ანუ აი აქ ზედანიეს სტატიას რაც შეეხება, ხო, რასაც მე დავამატებდი რა აი ამ სტატიას, არის ეს ორი რაღაცა. პირველი, სააკაშვილის ხელისუფლება არისო ანუ მოდერნული მისი აი ამ პოლიტიკურ განზომილებაში და მეორე ისო სინამდვილეში ანუ ეკლესია არანაირად არ მოდის საქართველოში წინააღმდეგობაში კაპიტალიზმთან და ეს გამოჩნდა უბრალოდ ქართული ოცნების ბოლო 4 წლის განმავლობაში ყველაზე უფრო უკეთეს. მე ვთქვი რომ მე ვისაუბრებ აი ამ სუბიექტურობის იდეაზე, ხო, როგორ ხდებოდა აი ამ სუბიექტურობის წარმოება რაღაც პრაქტიკულ დონეზე. და პრინციპში მე მგონია, რომ აქ ისევ და ისევ ეკლესია უფრო მეტად ადეკვატური არის რეალობის მიმართ, ვიდრე არიან მემარცხენეების დიდი ნაწილი, რა. იმიტომ რომ ანუ ეკლესიამ ძალიან კარგად იცის, რა მნიშვნელოვანი არის ეს სიმბოლური ძალაუფლება
და უნივერსიტეტი მათთვის განიხილება როგორც აი სტრატეგიული ცენტრი რა, ანუ ეს სადაც ხდება წინააღმდეგობა ამ ორ ნარატივს შორის, რომ აი უნივერსიტეტში ხდება ერთი მხრივ იდეოლოგიზირება ახალგაზრდების აი ამ რაღაცა პროგრესულ ქართველობაში ჩაწერა და მეორე მხრივ ეკლესია ცდილობს მუდმივად რომ აი ამ უნივერსიტეტებში სიმბოლური ძალაუფლების დონეზე შეიტანოს ეს საკუთარი ნარატივი, ანუ რეალობის საკუთარი წარმოდგენა რეალობის შესახებ. და რო გავაანალიზოთ თვითონ ეს უნივერსიტეტების სიტუაცია, ხო? ძალიან საინტერესო არის ფრიუნის მომენტი, რომ აი რა ხდება, როდესაც ფრიუნში პირველ ლექციაზე მიდიხარ, პირველ კურსზე ჩაიწერ, ხო? ანუ დეკანი გამოდის და მიმართავს სტუდენტებს და წარმოიდგინეთ ამ რამხელა ეფექტია ქამას მომენტის, რომელიც აი ვიწრო ჩიდრო community-ში არის გაზრდილი, რომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ყველა ავტორიტეტისგან, თქვენ უნდა რაღაც დაიწყოთ უბრალოდ ავტორიტეტები, გააკეთოთ ის რაც გინდათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე მეუნდა ხდება აი თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის იმპლემენტირება როგორც აუცილებელი განზომილების აი ამ სუბიექტური თავისუფლებისთვის რა. და სინამდვილეში ანუ მე რაც მგონია არის ის რომ აი ამ წარმოდგენას თავისუფლებაზე აი ნეოლიბერალურ სუბიექტურობას რომელიც მე განვიხილე ხო აწარმოებენ არა ისინი ვისაც ვთქვა ჩვენ რაღაც ლიბერალი სინკტანკები ასე ვთქვა რა, რომლებიც ახლა Facebook-ზე ხედავთ და საჯარო სივრცეში ხედავთ. არამედ მეორე ხარისხოვანი და მესამე ხარისხოვანი პედაგოგები, რომლებიც უბრალოდ ელაპარაკებიან ამ სტუდენტებს თავისუფლებაზე, რა. ანუ რომლებიც უბრალოდ ელაპარაკებიან იმაზე, რომ აი ეს არის თავისუფლება, ესეთი ცუდი არის საბჭოთა რაღაც რეჟიმი და ასე შემდეგ, რაც არის ჩემი აზრით, ანუ კიდევ უფრო უარესი სურათი ვიდრე ის, რომ წარმოგენი კონდეს, რომ რაღაც ნეოლიბერალური სუბიექტურობის გატარება საქართველოში აკეთებს ძლიერად რაღაც გიანოდი, ანუ იღაც. რაც შეეხება წინააღმდეგობის მოძრაობას. ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ წინააღმდეგობაში ყოფი სუბიექტურობა თვითონ, ხო? წარმოიშვა ამ უნივერსიტეტების შიგნით. და მე მგონია, რომ კი არ მგონია და ვიცი, რომ ის წარმოიქმნა სინამდვილეში პირველად იმპულსი, იყო რაღაც კულტურული უკმაყოფილება. და ის წარმოიქმნა იმ სივრცეში, რომელიც სადაც ნეოლიბერალურმა მთავრობამ გააჩინა იმისთვის, რომ ახალგაზრდა ქონდა კულტურული უკმაყოფილება. ანუ საკუთარი რაღაც ტრადიციების მიმართ უკმაყოფილება და ასე შემდეგ. და ამის მაგალითი იყო ის თარგმნის მოძრაობა, ხო, რომელიც წინ უსწრებდა ლაბორატორია 1918-ს, რომელიც ამავდროულად ჩვენ უბრალოდ ჭირდება რაღაც თარგმნა გარკვეული ლიტერატურის, მაგრამ ლაბორატორია 1918-ი ცდილობდა, რომ ეს მიება რაღაც ზოგადი კონტექსტის ინტერპრეტირებაზე, რომ სინამდვილეში ანუ მარტო თარგმნა კი არ არის პრობლემა, თქვენი განათლების სისტემა არის პრობლემური, როგორ ფუნქციონირებს ეს განათლების სისტემა. და ანუ მაგ ჩემი აზრით, ხო, ამ წინააღმდეგობის მოძრაობებს საქართველოში ახასიათებთ ერთი რამ, რომ მათ არ აქვს არანაირი ტრადიცია, რა. ანუ მაგალითად რუსეთში, ხო, არსებობს თქვენ საბჭოთა კავშირის მემარცხენე პედაგოგის ტრადიცია. და ასევე ევროპულ ქვეყნებში, ანუ აი ოთხოს ეს ოპერაისტების მოძრაობა, ეს არის უბრალოდ რაღაცა მარქსის გადამღერება, ეს იყო მარქსის კრიტიკული წაკითხვა, იმისი თქმა, რომ სინამდვილეში წინააღმდეგობა არ არის უბრალოდ პროლეტარიატს და რაღაც კაპიტალისტ შორის, არამედ წინააღმდეგობა არის რაღაც სიმრავლეს შორის და ისინი ამ ეს სიმრავლე მათ გამოყავთ სიმრავლეს და კაპიტალს შორის და ეს სიმრავლე მათ გამოყავთ რეალობის რაღაც კონკრეტული ანალიზით. ანუ ცდილობდნენ რომ ისტორიზირება გაეკეთებინათ რაღაც კონკრეტული ისტორიული მომენტის და აქ ლუკაჩის ფრაზა რომ მოვიყვანოთ რომ სინამდვილეში ანუ ორთოდოქსული მარქსიზმი არ არის მარქსის ამ ანალიზის შედეგების ერთგულება. ანუ ორთოდოქსული მარქსიზმი არის მეთოდის ერთგულება, ანუ რა დიალექტიკური მეთოდის ერთგულება, რომელთან შეუნდა გაანალიზო რეალობა, რა. მოკლედ ანუ რო ვისაუბრო აი ამ წინააღმდეგობის მოძრაობებზე, ხო, მისი ფესვები, ხო, იყო ამ კულტურულ უკმაყოფილებაში, სუბკულტურობაში, უნივერსიტეტის შიგნითაც და უნივერსიტეტის გარეთაც, აი ამ რაღაც სუბკულტურულ შეკრებების ადგილებში და ასე შემდეგ, რომელსაც ჰქონდა ის საკუთარი ეთიკა და მე მგონია რომ ციხის კადრების მერე ყველაზე უფრო ცუდი რაც მოხდა ამ ქვეყანაში იყო აი ამ ცინიკური ეთიკის დანერგვა, ცინიკური სუბიექტურობის დანერგვა, რომელიც უბრალოდ აი ყველაფერს გაცინის და საერთოდ ანუ აი ძალიან რთულია რომ ადამიანთან კომუნიკაციაში შეხვიდე, თუმცა აი ერთი და იგივე იდეოლოგიური პერსპექტივა რომ ქონდეთ, ანუ მაინც ძალიან ძნელი არის რომ უბრალოდ ეკანონო რა ადამიანს. და ეს არის ჩვენთან აი ძალიან მასიური მოვლენა, რა, რომ შეერობს გადადიხარ რაღაც აბსოლუტურ კამბანზე, მაშინვე იწება რაღაც დაცინვა და რაღაც აგდება და უბრალოდ მარგინალიზდება, რა. ანუ ამ ფესვების გაანალიზებამდე ჩემ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია იმისი აღიარება, რომ ჩვენი ფესვები არის სუბკულტურული და არ არის ეს რაღაცა პოლიტიკური წინააღმდეგობის ფესვები, რა, რომელიც შემდეგ გახდა პოლიტიკური წინააღმდეგობა და დიდწილად არის ისევ განსაზღვრული აი ამ სუბკულტურული ელემენტებით, რა. და მე მეცდები რომ ავხსნა რატო.
ხო? ერთი მხრივ რომ გავაგზავნოთ ამაზე საუბარი, ხო, ეს ლაბორატორიის რეაქციულობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ლაბორატორია იყო ყოველთვის რეაქცია რაღაც რეპრესიაზე, რა, რომ აი რაღაც დავინახავთ, რაღაც ჩაგვრის იდენტიფიცირებას გავდივართ მე და ამაზე რაღაც ჩხუბობთ და ამის გამო ვაკრიტიკებთ ვიღაცას, მაგრამ ვერაზოს ვერ მოხდა რაღაც ზოგა სტრატეგიაზე შეთანხმება და ზოგა პრინციპზე შეთანხმება, რომ რა გვინდა საერთოდ, რა. ეს პრინციპი პრინციპში გრძელდება, ისე გრძელდება ეს რაღაც ემანაციების იდენტიფიცირება, აი ზოგადი კონცეფტების გავლით, რომ და აი ამ რაღაც განსხვავებების გაკეთება, როგორც აი ეს არის უცხო, ეს არის ჩვენიანი და ეს ხდება ისევ თან აი ამ ისტორიზირების გარეშე და ზოგადი სტრატეგიის გარეშე, რა, ანუ აი რეალობის პოლიტიკური ინტერპრეტაციის გარეშე და ჩვენი ისტორიის, აი ზოგადი პოლიტიკური ინტერპრეტაციის გარეშე, რა. და ამაში არის ძალიან კონტროდუქტიული ჩემი ეს ერთი მხრივ, აი ეს უნივერსიტეტის როგორც მკვდარი ცოდნის უარყოფა, ხო? და უნივერსიტეტის როგორც მკვდარი ცოდნის უარყოფა ის მიდიას არის მოდის აი რადიკალური პედაგოგიკიდან, რომელიც აი ლათინურ ამერიკაში იყო თავიდან აკუმულირებული, ასე ვთქვათ, და მე მგონია, რომ სინამდვილეში ის რასაც პრეიერი და ასე შემდეგ ეძახიან მკვდარ ცოდნას, ხო? სინამდვილეში ჩვენ შემთხვევაში ეს არის ძალიან ცოცხალი ცოდნა, რომელიც აწარმოებს უბრალოდ ყოველდღიურობას აი იმ პრაქტიკების გავლით, რომელსაც მე ვისაუბრებ. ანუ რომელიც აწარმოებს აი იმ გავერმენტალიტის რაღაც კონკრეტულ მოდელს, ანუ სანამ ჩვენ უბრალოდ გავართ უნივერსიტეტის გარეთ და დავცინით უნივერსიტეტს, რომ იქ არაფერს არ ასწავლიან, იქ ხდება რაღაც სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ძალაუფლების ნეოლიბერალური დისპოზიციის, რომელიც იწარმოება არა უბრალოდ სააკაშვილის ან მერაბიშვილის მიერ ან ბიზინა ივანიშვილის მიერ, არამედ რომელიც იწარმოება ანონიმურად აი სუბიექტობის წარმოების დონეზე, რომ ასწავლიან ადამიანებს, რომ როგორ უნდა გაიტანონ ბაზარზე საკუთარი თავი, ხო, ანუ ასწავლიან არა შემოქმედებით აზროვნებას, არამედ როგორ გახდე გაყიდვადი და როგორ გახვიდე უბრალოდ ეს კონკურენცია ზე, როგორ გახვიდე ბაზარზე, როგორ დასახვდე. ან ჩვენ მოკლედ უნივერსიტეტის ჩიგნით ჩემი აზრით, ხო, და აკადემიური ტრადიციისგან, მემარცხენე აკადემიური ტრადიციისგან, რომელიც მე-20 საუკუნის განმავლობაში გაჩნდა, ხო, ფემინისტური ტრადიციისგან და ასე შემდეგ, გვჭირდება არა ის რაც მათ უბრალოდ თქვეს, ხო, ის რაც მათ უბრალოდ აი მიიღეს საკუთარი ანალიზის შედეგად, არამედ ანალიზის მეთოდები, რომლებიც უნდა მიუსადაგოთ ჩვენს კონკრეტულ რეალობას. და აქ ისე უნდა ვახსენო ჟიჟეკი, ოღონ მისი მეორე ანეკდოტი, სადაც ის საუბრობს აი პოსტმოდერნულ პოლიტიკაზე, რა, პოლიტიკაზე პოსტმოდერნულ სამყაროში და მას მოყავს ამ ლიფტის მაგალითი, რომ სინამდვილეში ყველა ლიფტს აქვს ღილაკი, რომლის ფუნქციაც აი რომ უნდა დააჭირო დაკეტოს კარი. ანუ სინამდვილეში ეს კარი თავისთავად იკეტება, მაგრამ შენ მაინც აჭერ ამ ღილაკს და მე მგონია რომ შენ დაკეტე კარი, მაგრამ სინამდვილეში თვითონ ლიფტმა დაკეტა ეს კარი. ანუ და ის ამბობს რომ სინამდვილეში ხო არ არის ჩვენი აი პოსტმოდერნული პოლიტიკის მდგომარეობა, აი ესეთი მდგომარეობა, როდესაც ჩვენ გონია რომ კარი იკეტება იმის გამო რომ ჩვენ დავაჭრეთ ხელი რაღაც ღილაკს და სინამდვილეში ანუ კარს კეტავს რაღაცა სხვა. ხო? ანუ მე მგონია რომ სანამ ჩვენ არ ვახდებით აი კონტექსტის ისტორიზირებას, ხო? საკუთარი სტრატეგიის შექმნას და არ ვართ კრიტიკულები საკუთარი ფესვების მიმართ და აი საკუთარი ფიქრმაყოფილების მიმართ, ხო? ჩვენ მუდმივად ვართ აი ამ საფრთხის წინაშე, რომ გამოკეტილი ვიყოთ აი ამ რაღაცა პოსტმოდერნული ლიფტის მდგომარეობაში, სადაც ჩვენ გონია რომ ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას და სინამდვილეში აკეთებენ ისინი, ვისაც აქვს კაპიტალი, აკეთებენ ისინი, ვისაც აქვს პოლიტიკური ძალაუფლება და მათთვის ეს არის აბსოლუტურად მინიმალური დანაკარგი, რა, რომ აი გააკეთებენ ამას თუ არ გააკეთებენ, გააკეთებენ შრომის ინსპექციას თუ არ გააკეთებენ და ასე შემდეგ. და ეს ის თავი კრიტიკული და პროვოკაციული კითხვა, ხო, ჩემთვის არის, რომ საერთოდ, ანუ აი საქართველოში, ხო, რომ აი რომელიც არის, მე ვეცადე რომ მეჩვენებინა, რომ ეს არის სპეციფიური და უნიკალური გამოცდილება საქართველოში, ნეოლიბერალური გამოცდილება, საერთოდ საქართველოში ცხოვრების გამოცდილება. საკმარისია თუ არა ნეოლიბერალიზმის კრიტიკა იმ თუ არის ყო უბრალოდ ნეოლიბერალი, რა, ანუ არა იმაზით, რომ ხარ ნეოლიბერალი, არამედ არისო განსაზღვრული მისი აი შინაგანი ლოგიკით, შინაგანი წინააღმდეგობით, რომელსაც თვითონ წარმოშობს ის და იყო ჩაკეტილი აი ამ რაღაცა მანკიერი წრის შიგნით, რომელსაც ჟიჟეკი აღწევს, რა. ანუ ხო აი დაახლოებით ისე რაღაცა არა აი რომ გავაგზავნოთ, ხო, ანუ
ხანდახან მეჩვენება რომ აი ეს დებატები რა რომ მემარცხენე ხარ თუ მემარჯვენე და მე რა ეს რაღაცა იაზობა რომ მიდისო შენ ისეთი ხარ და შენ აი დაახლოებით იგივე ტიპის დებატებია რაც შეიძლება როკერებს და რეპერებს შორის მოხდეს რა ამაკრა აი გაჩნდა რაღაცა კულტურული უკმაყოფილება სადაც როკერები და რეპერები ხო იყო რა პერიოდი დაეჯახნენ მაგად ერთმანეთს და რაღაც იბრძოდნენ ერთმანეთის წინააღმდეგ რა რომ აი მე როკერი ვარ შენ რეპერი ხარ და რაღაც და მე ამ ნიუცა კიდე კლოკებს აჭერდა გონია რომ რაღაცები შესმაგიროთ იკეთებინ რა ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი არის კრიტიკა და ის ძირითადი ფუკოს მოწოდება რომელიც აი რომ თანამედროვე ემანსიპატორული მოძრაობების ძალიან დიდი პრობლემა არის ის რომ ისინი აიდენტიფიცირებენ რეპრესიას მაგრამ ვერ ახერხებენ ეთიკური ნორმების დაფუძნებას, რომლითაც მათ უნდა იხემძღვანელონ ყოველდღიურობაში. უნდა იხემძღვანელონ საკუთარ ოპონენტებთან დიალოგში, უნდა იხემძღვანელონ საკუთარ პოტენციურ მოკავშირეებთან დიალოგში და ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შემთხვევაში განსხვავება კეთდება ასევე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება ჩემი აზრით, მოდერნულ კაპიტალიზმს ან კაპიტალიზმის განმანათლებლობას და მეორე მხრივ რაღაც კაპიტალიზმ და ტოტალური იდეოლოგია შორის რა რომელიც ასევე ძალიან დიდი საფრთხეა და შეიძლება ძალიან მარტივად განხორციელდეს რა საერთო მახასიათებელი ამ მოძრაობების ხო ჩემი აზრით არის ის რომ ისინი ერთიანდებიან მუდმივად ანუ რეპრესიის ირგვლივ და მათ მუდმივად აკლიათ აი ეს პასუხისგებლობა აი ამ რეპრესიის განცდის გარეთ რა ანუ პასუხისგებლობა ამ ყოველდღიურობაში და ყოველდღიურობის პოლიტიკაში სადაც აი პოზიტიური ძალაუფლება იწარმოება და არა ნეგატიური, სადაც იწარმოება ეს ნეოლიბერალური სუბიექტი, იწარმოება ეკლესიური სუბიექტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აქ ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაც შენი პოლიტიკური და შენი ეთიკური აჯანდით შეხვდება. ანუ აქ არის ძალიან კარგი მაგალითი ეს მათე გაბიცინაშვილის პოსტი ხო რომელიც ძალიან მომეწონა 13 ივნისის ამბავზე იყო სადაც ის ამბობს რომ სინამდვილეში ჩვენი სოლიდარობა არის კარნავალური ან სოლიდარობა არის ზეიმი რომელიც არის გამოწვეული რეპრესიით რა რომ რაღაცა მოხდა უბრალოდ დიდი წვეთა და ჩვენ გამოვდივართ და აი რაღაც ვიღაცების მიმართ ემპათიას გამოვხატავთ ვიღაცების მიმართ სოლიდარობას და სოლიდარობა არ არის დაკარებული აი ამ პოზიტიური ძალაუფლების დონეზე ანუ ყოველდღიურობის დონეზე ანუ არ არის იმისი იმ კითხვის დასმა რომ როგორ უნდა ვიცხოვროთ ჩვენ ერთად აი ეს მდგომარეობაში, როდესაც ერთი მხრიდან მიგერგება ეს ეგოცენტრული სუბიექტურობა, რომელიც აი საკუთარ მინდასაყენებს სამყაროს ცენტრში და აი ამ საკუთარი თავის გატანას ცდილობს და მეორე მხრიდან აი ეს რაღაც ეკლესიური და რელიგიური სუბიექტურობა და აქ არის ასევე ძალიან კარგი მაგალითი ეს ნარკოპოლიტიკაზე წამოწყებული კამპანია პოლოდროინდები რომელშიც ჩემი მეგობრებიც არიან და პრინციპში მეც თანაუგრძნობ ხო რომ ეს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა არის სუბიექტური მაგრამ ანუ ამასთანავე რა არის მნიშვნელოვანი, ხო რისი გაცნობიერება არის სტრატეგიულ დონეზე მნიშვნელოვანი, რომ თავისთავად ანუ ნარკოპოლიტიკა, ხო ნარკოტიკების საკითხი უპრობლემო ევროპაში, უპრობლემო, პირობითად უპრობლემო და მეტნაკლებად უპრობლემო და რა გახდა არა იმის შედეგად, რომ მოიხსნა რეპრესია სახელმწიფოს მხრიდან, არამედ იმის შედეგად, რომ პოზიტიური ძალაუფლების დონეზე არსებობს კულტურული ნორმები, რაღაც ინსტიტუციური ნორმები და ასე შემდეგ, რომლებსაც აქვს ფუნქცია აი ამ ნარკოტიკების დასაქმება და ასე შემდეგ, რომლებსაც აქვს ფუნქცია აი ამ პროცესის ნორმალიზაციის, რა. ანუ ჩვენ შემთხვევაში ხო ეს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა ის არის უბრალოდ რაღაცა მეგალომანია, რომელიც აი აღგრენდა უმბოუნდა რაღაც მეორე ძალაუფლება. ეს იყო იმის შედეგი, რომ ინსტიტუციურ და კულტურულ დონეზე მთავრობას არაფრის შეთავაზება არ შეეძლო საზოგადოებისთვის. ხო და ამიტომ ჭირდებოდა ჯარიმები რო ყოფილიყო მაგალი და ასე შემდეგ, რომ ის ნარკოტიკებთან დაკავშირებული ის სიტუაცია რაღაცნაირად ამოეთავში, რა. ანუ რისი თქმა მინდა მე, ხო? ახაც ანუ კარგად ჩანს რაღაც აზრით აი სუბკულტურული ფესვები, რომლებიც ჩვენ გვაქვს. ხო რომ როგორი არის კრიტიკა, ხო რომ აი უნდა გავიყვანოთ აქედან სახელმწიფო და მე დანარჩენი რაღაცნაირად თავისი დაალაგდება. რა ანუ როგორ მოიხმარენ ადამიანები ნარკოტიკებს და ასე შემდეგ და ეს რაღაცა ისეთი აი გართობის იმაში გადავა რა რაღაც კალაპოტში ასე ვთქვა და არ არის რაღაც პასუხისგებლობა აი ამ პოზიტიურ ძალაუფლებას, ანუ ყოველდღიურობას და მე მგონია რომ თუნდაც აი ამ მოძრაობას ჩვენ მეგობრებს აქვს ამის რესურსი რომ ამის გაკეთება უბრალოდ შეგვიძლია რა რომ რაღაცა კრიტიკულად წავიკითხოთ ეს რეალობა, კრიტიკულად წავიკითხოთ რაზე პასუხი თუნდაც ეს ნარკოპოლიტიკა რა. მოკლედ ანუ ვამთავრებ ხო და შეჯამების მხრივ ვიტყვი რომ ანუ დღეს ხო აი ამ თუ რეალობაში მე პრინციპში სწორად დასმული კითხვის აზრით და არა პასუხის აზრით ვეთანხმები იმათ, ვინც სვამენ კითხვას მაგალითად განათლების სისტემის რეფორმირების შესახებ. სასკოლო და სამუშაო განათლების რეფორმირების შესახებ, რომელიც არის სწორედ რომ აი ამ პოზიტიური ძალაუფლების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაწარმოებელი,
ყოველდღიურობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაწარმოებელი და ამაზრით ძალიან თანაუგრძნობ მაგალითად აი ამ სტუდენტებს აკადემიური თავისუფლებისთვის აი ამ სწორად დასმული კითხვის აზრით რა პასუხში არ ვარ დარწმუნებული სიმართლე მაგრამ სწორად დასმული კითხვის აზრით ანუ დარწმუნებული ვარ რომ ეს არის სწორად დასმული კითხვა და პრინციპში ხო ჩვენი რეალობა დღეს ანუ აი ხა რამდენიმე დღის წინ იყო ეს სტატისტიკა რომ გვაქვს რაღაც საგანგაშო განქორწინების სტატისტიკა საქართველოში რა და ანუ აქ იმაზე კი არ არის საუბარი რომ შენ არ საერთოდ როგორ ას ფიქრობ ანუ ქორწინების ისტორიის შესახებ და მე ძალიან კრიტიკული ვარ მაგალითად ამის მიმართ მაგრამ ეს არის ჩემი აზრით ზუსტად სიმპტომი იმისი რადგან მე ვისაუბრე დღეს ანუ სუბიექტურობის და ეთიკურობის კრიზისის სიმპტომი რომლიდან შეიძლება რაღაცა კარგი გაჩნდეს, მაგრამ ამის გარანტია არ არსებობს, რომ ეს არ წავა უკან კონსერვატიულობისკენ, ან არ წავა რაღაც აი ესეთი ჰიბრიდული რაღაც წარმოდგენისკენ პროგრესი, რა. ანუ შესაბამისად, ან ეთიკურ კრიზისს და სუბიექტურობის კრიზისს, ჩემი აზრით, ჭირდება დღეს გააზრება, ახლიდან დაფუძნება არის საჭირო. ან წინააღმდეგობაში ყოფის სუბიექტურობის და ბოლორითი დავამთავრებ არის ეს ბადიუს რომელიც ჩემი აზრით ანუ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი მოაზროვნე არის ჩემთვის და საერთოდ უფრო მნიშვნელოვანი მოაზროვნე არის კიდალო ვიდრე ფუკო თანამედროვე მარცხენეებისთვის მოწოდებით ამ ახალგაზრდების მიმართ ესაც ის ამბობს რომ სინამდვილეში ანუ დღეს ჩვენ შეიძლება არ გვაქვს იმდენი ძალა და ძალაუფლება რომ შევცვალოთ წარმოების წესები და შევცვალოთ კაპიტალისტური რეალობა მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ ვიბრძოლოთ სუბიექტურობისთვის რა ჩვენ შეგვიძლია რომ ვიბრძოლოთ სუბიექტურობისთვის იმისთვის რომ ამ სუბიექტურობამ შემდეგ მოახერხოს უკვე შექმნა რეალობის ახალი ინტერპრეტაციის იმიტომ რომ ეს სუბიექტურობა რომელიც ეხლა იწარმოება ის იწარმოება თუ არის სოგლით და ისეთი იწარმოება უბრალოდ როგორც ისეთი სუბიექტურობა რომელიც უნდა დაიბიდოს ბაზარზე და რომელსაც არ აქვს რაღაცა პოლიტიკური ინტერპრეტირება რეალობის. არ დიდი მადლობა. პატარა კომენტარს მაინც გავაკეთებ და მე უკვე კითხვას არ დავსვა. ერთი ის არის რომ ლაბორატორია 1918-ის შენიშვნას მინდა გამოვხმაურო რომ ეს თუ ცხადია თუ შესაძლებელია რომ საერთოდ უფლებები დაუყოთ სამოქალაქო პოლიტიკურ და სოციოეკონომიკურ უფლებებად ლაბორატორია 1918 იყო რეაქცია სამოქალაქო პოლიტიკურ უფლებებს მაგრამ არ დავეთანხმებოდი გიორგის შემდეგ ნაწილში რომ მე მგონია რომ თქვა ლაბორატორია 1918-დან შემდგომ ძალიან დიდი ხანი ეს იყო ლაბორატორია 1918-ის გამეორება მაგრამ მას შემდეგ რაც ამ ხალხმა დაახლოებით იგივე წევრები ყავს ხო მას შემდეგ რაც თქვა შეიქმნა სოლიდარობის ქსელი მე მგონია რომ ეს მოძრაობა მემარცხენე ესე იგი ახალგაზრდული მოძრაობა არსობრივად სხვა პლატფორმაზე გადავიდა და ეს პლატფორმა აღარ არის რეაქცია მე მეჩვენება რომ ეს პლატფორმა და მათიელაც ძალიან მაგარი ინიციატივა რომელსაც ქვია რომელსაც მე თვითორგანიზებულ შომის ინსპექციას ვეძახი რომელიც თქვა იოლის იმით დაიწყო მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვან კონტურებს ხაზავს სამომავლო ახალგაზრდული მოძრაობისთვის ეხლა ჩვენ ძალიან დიდ ხანს გაგვიძლია რომ მეც მოდი კითხები ავიღოთ და ამის თანახმად გააკეთე კომენტარი რომ ძალიან მე და შენ შორის დიალოგი არა მე მომირჩენია რომ აი ეს აკრეთის კითხვის ჯერ ამას გავიკეთე კომენტარს და მე რეგრი კომენტარი ანუ პრინციპში ანუ რაც არის ხო ეხლა რომ რაღაც ძალიან გავხვდი ამის კითხვისას მაგრამ ანუ ეს ჩემი კრიტიკა ხო ანუ ეს არ არის რაღაც ნეგატიური კრიტიკა ანუ მე თავისთავად ეს არის პოზიტიური კრიტიკა რა უბრალოდ ჩემ ჩვენდება რაღაცების გადააზრება ან მე ანუ სხვაგან იდენტიფიცირებას არ ვაკეთებ საკუთარი თავის გარდა რაღაცა თვითორგანიზების ქსელის გარდა რაღაც გარკვეული პოლიტიკის წინააღმდეგ მოძრაობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იმას გარდა ვინც არიან აი ამ წინააღმდეგობის მოძრაობაში რა მაგრამ ანუ ამასთანავე არის ხო ძალიან პოზიტიური მომენტები არის და ამას მეც ცალსახად გამოვხობდი რა მაგრამ ამასთანავე მე მგონია რომ არის ასევე ძალიან პრობლემური მომენტი რომელსაც ჩვენ თვითმყოფობა გვჭირდება რატომ ეს ობსესია თავი გამისხოვთ ორთოდოქსული მარქსიზმისგან ხომ არ ქნით ამით გარკვეული ტიპის კარიკატურას იმ კონკრეტული და შედარებით უფრო ღრმა დაძაბულობების გარშემო რომლებიც პოლიტიკურად დღეს ჩვენთან ისე აქტუალურად არიან როგორც არასდროს გულისხმობ შეკითხვებს ორგანიზაციის და დისციპლინის შესახებ გულისხმობ შეკითხვებს ესე იგი კუდარდა ცოცხალ შრომას ანტაგონ ცოცხალ შრომას შორის ანტაგონიზმის შესახებ. მეორე
და ეს უფრო თეორიული კითხვა იქნება და შეეხება იდეოლოგიის კატეგორიას ფუკოსთან და მინდა რომ მაგალითზე რომელიც შენ ახსენე ეკლესიის მაგალითი ფუკოსთან დებატებში შემოიყვანო ალთუზერი და მისი იდეოლოგია და იდეოლოგიური სახელმწიფო აპარატი, ხო? პრინციპში იდეოლოგია ფუკოსთან ეს არის გარკვეულ ტიპის მიკროძალაუფლების უხილავი იდეოლოგია, ანუ იდეოლოგია, რომელიც უშუალოდ გაშუალებული არ არის ამ იდეოლოგიის ინსტიტუციური ნორმალიზაციის მიერ. ხო? მაშინ როცა ალთუზერთან იდეოლოგიას მუდმივად ჭირდება ინფრასტრუქტურული საყრდენი, ის რაც მის სიმყარეს განაპირობებს და ის რაც მის უხილავ ეფექტურობას განაპირობებს მიკროდონეზე. ხო? ამ ხრივ რელიგიური ტრანზიცია მიკროძალაუფლებიდან ინსტიტუციურ ძალაუფლებაში, რომელიც შენ გიგაზდენიას სტატიას თან კავშირში ახსენე, ხო? ხომ არ იქნება უფრო კარგი, უფრო, არ ვიცი, სასარგებლო იმ ხრივ, რომ ამ დებატებში რატომღაც დისტანცირებულ მემარცხენე არგუმენტაციას მიუცე შესაძლებლობა, რომ შემოვიდეს ამ დებატებში, რამდენიც ეს დებატები მნიშვნელოვანია, ხომ არ იქნება რელიგიური ინსტიტუტის როგორც იდეოლოგიური სახელმწიფო აპარატის მოაზრება და არა მიკრო, ესე მიკრო უხილავი ძალაუფლების მოაზრება, უფრო სწორედ და უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, მიკრო მოაზრება როგორც მიკრო ძალაუფლებისა, რომელიც გამყარებული და შენარჩუნებული არის გარკვეული ტიპის იდეოლოგიური ინფრასტრუქტურით, ინსტიტუციონალურად ნორმალიზებული იდეოლოგიური ინფრასტრუქტურით. ხომ არ ჯობია გადავლახოთ აი ეს დაპირისპირება მიკრო და მაკრო ძალაუფლებას შორის? მაგასალმებით, მე ვარ გენდერის კვლევის სამაგისტრო პროგრამის სტუდენტი და მაქვს შემდეგი კითხვა სუბიექტურობის ინფორმასთან დაკავშირებით, რომელიც ახსენეთ თქვენ თქმით არსებობდა გარდამავალ პერიოდში ეს ნათესაური და კრიმინალური ჯგუფები, რომლებიც ატარებდნენ არაფორმალურ ეკონომიკას. და მომეჩვენა, რომ მოხსენებაში არ იყო საკმარისად გაანალიზებული ეს ამ ფორმის სუბიექტურობა. ანუ წარმოსახვის მიზეზებზე არ იყო საუბარი და იმაზე თვითონ საბჭოთა კავშირის პირობებში არსებობდა უკვე ეს სუბიექტურობა თუ შემდეგ წარმოისვა და ასევე ძალაუფლების როლზე ამ სუბიექტურობის წარმოებაში. როცა სხვა სუბიექტურობის ფორმებზე საუბრობდით, ამაზე ისაუბრეთ და იმ შემთხვევაში არ ყოფილა ეს ნახსენები. და ამასთან მიმართებაში ედავ შეიძლება დაისვას კითხვა, მეტისმეტად მასკულინური ხომ არ არის სუბიექტურობის ეს ფორმა? ანუ შანს ქალი და ფემინურობა ამ სუბიექტურობაში? რომელ სუბიექტურობაში? ანუ არაფორმალური ეკონომიკის წარმოება კრიმინალური და ნათესაური ჯგუფების მეშვეობით. თემ კითხვა არ არის უფრო კრიტიკული შენიშვნა თუ შეიძლება? უფრო იმის რაც ბატონო აკომ თქვა, მე მგონია ხო ეს კრიტიკული შენიშვნა ეხება ამ თემიაზეც ზედმეტად ხის დაპირისპირებას რადიკალურ და ნაკლებად რადიკალურ ალტერნატივებს შორის თანამედროვე საზოგადოებისთვის. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს საკითხის ასე წარმოჩენა გვიმალავს იმას, რაც იმ ამოცანებს, რომელიც ქემიას ეს საერთო შედარებით რადიკალურ და არარადიკალურ მემარცხენეებისთვის, და ეს ამოცანები არის ის, რაც დასახულია პრინციპში ერთხი აგონისტური დემოკრატიის თეორეტიკოსებს და მეორე მხრივ ვთქვათ ნაკლებად რადიკალური, შეიძლება დავარქვათ სოციალ-დემოკრატი, ну, კრიტიკული თეორიის წარმომადგენელი, როგორც ნენსი ფრეიზერის მიმართ, და ეს არის ამოცანა დღეს არსებული სულ უფრო და უფრო დიდი გარიყუნთა, სულ უფრო და უფრო დიდი ჯგუფების უკან შემოყვან და უკან დაბრუნება საზოგადოებრივ ასპარეზზე. და ანუ ვერცერთი ალტერნატივა იქნება ეს რადიკალური თუ ნაკლებად რადიკალური შედარებით ყალიბში სოციალ-დემოკრატიული თუ რა მაინც არ მომწონს.
ვერ განხორციელდება ამის გარეშე. Ну, როარ დავიწყოთ კამათი უფრო ფილოსოფიურ დიდ პრობლემებზე, როგორც ისტორიის დასაცრულის პრობლემები და რაღაც სხვა ასეთები, მე ამ პრაქტიკული პრობლემა დღეს აღდგას და აქ ეს გაყოფა ასეთი ხისტი არ არის. ხო, და ну, უკვე დაამთავრეთ ამ ნიშნულია, რაც გიორგი თქვა და აი მის რაც თქვი, ამ მაგალითი არის ის, რომ დღეს ისე როგორც გიორგი აყენებს ამ საკითხს, ზუსტად ესე აყენებს მაგალითი იუერემ ნენსი ფრეიზერი. ეს თავის სტატიაში triple movement კითხვის ნიშნით. რაღაცა ის ლაპარაკობს ზუსტად იმაზე საჭიროა რომ ნუ ანუ მოხდეს ანალიზი იმისა თუ როგორ ხდება ჩაგვრა როგორც ასე ვთქვათ ტრადიციულ ვთქვათ კომუნიტარიანულ პრინციპებზე დამყარებული ინსტიტუტები ისე კაპიტალიზმია და ეს ორი ერთმანეთს როგორ შეეთავსება და როგორ შედიან კავშირში ან ზეწნაურებიან. პირველი ასე რომ არც ერთი ნაბიჯით არც ამ მემარცხენე მოძრაობებისგან არ დისტანცირდება პირველ რიგში და როგა მაგდონ მაინც არ დისტანცირდება მაინც ესე იქნება და მეორე მხრივ ანუ არავითარ შემთხვევაში არაფერი დასაძრახი არ არის ორთოდოქსულ მარქსიზმში რა ჩემი აზრით რა ოღონდ მე ორთოდოქსული მარქსიზმი მესმის მართლა ეს ლუკაჩისეული აზრით რა რომ ეს არის მეთოდის ერთგულება არ შეიძლება რომ შენ უბრალოდ ადგე და მე-19 საუკუნეში ამ მეთოდით ის გამოყენებით რაც დააფუძნა მარქსმა, ხო? უბრალოდ ადგე და ერთ-ერთში გადაამღერო და თქვა რომ მე-20 საუკუნეში რომელიც არ იყო ალბათ ყველაზე სწრაფი განვითარების საუკუნე ყველანაირ დონეზე, შეგვიძლია რომ იგივე გავიმეოროთ, რა რომ იგივე არის ანტაგონიზმი მუშას და კაპიტალის შორის, იგივე არის ყველაფერი. მე მგონია რომ იგივე მეთოდი ეს რეალობის დიალექტიკური ანალიზი უნდა ადგე მატერიალური რეალობის დიალექტიკური ანალიზი და უნდა გამოიყენო თანამედროვე რეალობასთან მიმართებაში რა თორე ანუ არც მარქსიზმში და არც კომუნიზმში არაფერი ისეთი არ არის რისგან ან თუნდაც იმაში რომ მემარცხენე მოძრაობის ჩემი აზრით ამ სუბკულტურული ფესვები აქვს საქართველოში არაფერი ისეთი არ არის რისგან მე დისტანცირდები რა სამივე სამაკეთებს იდენტიფიცირებ მეორე რაც არის ხო რომ პრინციპში ანუ ალბათ არ დავსვის კარგად ამ ინფრასტრუქტურაზე აქცენტები ხო რომ ცხადია ეს მიკრო და მაკრო დონეზე შორის მაგალითის განსხვავება მაგრამ რა არის მნიშვნელოვანი რომ ანუ მე მგონია რომ რასაც ცდილობს ხშირად ეკლესია ხო ოღონ ისე კი არა რომ აი მართლა ეს გაანალიზებული აქვს რომ ეს არის ნეოლიბერალიზმი ან ეს არის რაღაცა ეს არის აი ამ ზუსტად რომ საბაზრო ეკონომიკის გამოყენება უბრალოდ საკუთარ ინტერესებში ისე რომ შეინარჩუნო შენი სიმბოლური ძალაუფლება. ან ინფრასტრუქტურა სინამდვილეში მატერიალური რეალობა არის ისეთი, ხო, სუბიექტურობის ის ფორმა, რომელიც არის მოგებაზე ორიენტირებული, წარმატებაზე რჩება იგივე, მაგრამ კრიტიკის ობიექტი არის ეს რაღაც ლიბერალური მულტიკულტურალიზმი, თქვა რა. ან რაღაცა სექსუალური უმცირესობების თემა, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ ეს ძირითადი სტრუქტურა რაც არის ამ ნეოლიბერალური სუბიექტურობის მე არ მგონია რომ ვინმე შეუძლია რომ აჩვენოს რომ თქვა ეკლესია ამას აკრიტიკებს რა ანუ პირიქით როდესაც საუბრობენ გაჭირვებულებზე ამბობენ რომ გაჭირვებულმა უნდა ილოცოს და რაღაც მორჩილებაში უნდა იყოს და ასე შემდეგ წარმატებულ ადამიანებს რაღაც პატივი უნდა ცეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა მესამე რაც არის რომ ეს სუბიექტურობის მომენტი, ანუ ხო პრინციპში ანუ მე არ კონცენტრირდი ამ მოხსენების თუ იმას თუ როგორ წარმოიშვა ის სუბიექტურობა, არც მაქვს ანუ პრინციპში კარგად რამდენიმე კვირა მაქვს საკითხული, მაგრამ არც მაგრამ აქ პრინციპში ჩემ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი იყო ტრანზიტის მომენტის ჩვენება რა და ტრანზიტის მომენტი ვაჩვენე კი წმინდად მასკულინური კვირების მაგალითზე რა სადაც არის ანუ ისეთი ჰარდკორ საძმაკაცო არის ნაძლები და კაცები რომ ერთად შეიძლება და დაჭდებიან აი ესე რა მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის თქვა ეს გენდერული საკითხი ხო ან სუბიექტურობის შინით რა უბრალოდ ანუ ახლა დღეს ეს გამოვიყენე რა და იმიტომ რომ კარგად არის ჩემი ეს კვლევა გაკეთებული და მეორე რაღაცას გვეუბნება ჩვენი რეალობის შესახებ ან სხვა კვლევასაც თუ ნახავ იმასაც სიამოვნებით წავიკითხო და მესამე ან გია შეიძლება რომ კიდევ ერთხელ ფორმულება რომ გაკეთო კითხვა თქო და ჩემთან ამე რომ არა მაგალითად მოყვანა ის რომ ბაჭდარი რო არის ეს რადიკალური
პრინციპში რა ეს მარქსისტული განმარტება რადიკალიზმის, რომელიც არის რადიკალიზმის ფასი, არა იმას რომ რაღაცა ტოტალური რეალობა გამოიგონო, რომელიც არა, არამედ ჩაწვდა რაღაც მოვლენის ფესვებს. რა და სინამდვილეში ანუ მე მგონია რომ რადიკალიზმი ჩვენ კონტექსტში არ ნიშნავს აუცილებლად რაღაცა სისტემალურ დაინტერესების აქტივიზმს და რაღაცის განადგურებას და დანგრევას. რა ანუ მე მგონია რომ როგორც არასდროს დღეს ჩვენ გვჭირდება რაღაცა ნორმალიზაცია აი ყოველდღიურობის, რა ნორმალიზაცია ეთიკის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ოღონდ არა იმას დიდი რაღაც დაბრუნება უკან წასვლა აი ამ მოდელისკენ, არამედ რაღაც ახლის გამოგონება, რომელიც რაღაცა უბრალოდ მოვახერხოთ და დავაფუძნოთ რაღაცა ჩვენი, რა და მათ შორის აკადემიური ტრადიციის დონეზეც იგივე აქვს, რა რომ აკადემიური ტრადიციის დონეზე ჭირდება ეს მემარცხენე პერსპექტივიდან ნაკლები რეალობა, რა. მე ძალიან მოკლედ უპასუხებ სოსოს, იმიტომ რომ მომეჩვენა რომ კარგი უძიათ მე მომემართებოდა ეს პირველი კითხვა, რომელიც მან დასვა. კი, ჩემ თუ გეთანხმებით, ესე იგი თქვენ ჰარვის და სხვებს, რომ მეთოდის ერთგულებაშია საქმე და მეთოდის ერთგულება ჩემი ასე სწორედ ამას გულისხმობს, რომ უნარს ყველაფერი დაიწყო დასაწყისიდან აი მეთოდის გამოყენებით. არა თუ არ დისტანცირდები იმისგან, მე არ ვიცი რატომ მოგეჩვენათ, რომ ვცდილობდი, რომ სუდი საბჭოთა კავშირი აბსოლუტურად ჩამომეშორებინა, ანუ გამომეთებინა ესეთი ოპერაცია, რომ ჩამომეშორებინა კომუნიზმი, ეს ასე არ იყო. პირიქით, არ დისტანცირდები არა მარტო ორთოდოქსული მარქსიზმისგან, არამედ არ დისტანცირდები სხვა ტიპის მარქსიზმებისგან. ბალიბარის და ეს ცნობილი დაყოფა რომ გამოვიყენოთ, არ დისტანცირდები არც დოგმატური მარქსიზმისგან, არც რელიგიურ ფრანცისკანული მარქსიზმისგან და არც ბურჟუაზიულ უტოპიური მარქსიზმისგან. სამივე ზევრეფლექსირებ და სამივე გამოცდილება მგონია რომ ეს არის ერთი გამოცდილება. პრინციპში ბადიუოს ახსენებს სუბიექტის საკითხებს, მე გამახსენდას ფოკუსს ამბობ, ეგეთ რომ მემარცხენეებს არასდროს არ ქონია საკუთარი გუბერნმენტალობა, ისინი იყენებდნენ სინამდვილე ეპოქებს და ჩვენ ეხლა გვჭირდება რომ ახლიდან გამოვიგონოთ გუბერნმენტალობა. აღარ ნაკი სამ წერტილს და ჩემი ყველაზე საინტერესო უნდა იყოს იმის მე უნდა გაგრძელდეს, რომ კითხვა მექნება სადაა შე როგორ გესახება, რა გონია, როგორ შეიძლება კონკრეტულ სტრატეგიებად, ტაქტიკების მეშვეობით შეგვიძლია ჩვენ გამოვიგონოთ ახალი ტიპის გუბერნმენტალობა, რომელიცაც არ ექნება მიმართება არც კაპიტალისტურ, არც კონსერვატორულ ნარატივებთან. მე მინდა რომ თქვენი ორი მთავარი პოინტები ერთმანეთთან დააკავშირო. ერთის მხრივ დრო, რომელიც არის აჩქარებული ამ კაპიტალიზმის პირობებში და არის დაკავებული და სრულიად შევსებული და მეორე მხრივ ამ ინდივიდუალური სუბიექტურობის წარმოება. და მე მინდა კითხო გიორგი შენ და ვაკო შენც, როგორ შეიძლება აი ამ პირობებში დღეს ვისაუბროთ რაღაც ალტერნატიული ინდივიდუალური სუბიექტურობის წარმოებაზე, როდესაც მაგალითად ყოველი ახალი თაობა განწერულია იმისთვის, რომ ჩაერთოს აი ამ დროის მექანიზმში და გახდეს მისი ნაწილი. ჩვენც, ჩემი თაობაც და ალბათ მომავალი თაობებიც იბადებიან აი იმ ნეოლიბერალურ პირობებში, რომელიც შემდეგ საბჭოთა კავშირის შემდეგ ისე შემოიჭრა, ჩვენ სივრცეები დაიკავა, ჩვენი დროც დაიკავა და ამ პირობებში ის მედიუმები, ანუ რომელსაც მე მასწავლებლებს, შემდეგ ლექტორებს და ისე შემდეგ დავარქმევ, მედიუმების სახელით მოიხსენებ. ეს მედიუმები ხო ციდან არ ჩამოვარდნილან, არა? ანუ ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც საბჭოთა კავშირის პირობებში უკმაყოფილოები იყვნენ და გარკვეული, ანუ რეზისტენცია გაუჩნდა საბჭოთა კავშირის იდეოლოგიის პირობებში. შემდეგ რაღაც ახალი პროექტი ნახეს და ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ და ჩათვალეს, რომ ეს არის ის რეალობა, რაც რაღაც გარკვეულ პოზიტივს მოიტანს, ხო? და მათ ჯერათ ამ ყველაფრის. ეს ადამიანები შემდეგ ახალ თაობებს, ამ თავის რწმენებს და თავის ხედვებს გადასცემენ და ანუ ეს მართლა ყოველდღიურობაში იწარმოება. და ეს დროც არის ყოველდღიურობის დრო, რომელიც არის დაკავებული აბსოლუტურად. ჩვენ თუ რაღაც გარკვეულ ინდივიდუალურ სუბიექტებს შევხვედრილოთ და შევხვედრილოთ კიდევაც და შეიძლება რაღაცა გახრთოვანებულად კიდევაც ამ ადამიანებით, რაღაც გარკვეული გამონაკლისი არის ეგეთი ინდივიდები, მასწავლებლები, რაღაცა რომელიც ფილმები სიტყვაზე ან წიგნები, რომლებსაც გარკვეულად რაღაც ცვლილებები გამოიწვია ჩვენში და რაღაცებს დაგვაფიქრა, ხო? მაგრამ ეს ერთგვარად ფუფუნების ნაწილია დღეს.
იმიტომ რომ ჩვენ ამის დრო აღარა გვაქვს. ანუ არ გვაქვს ალტერნატიული ინდივიდუალური სუბიექტურობის წარმოების დრო. და მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ ამ ყოლაფრიდან რაღაცა გამოსავალს. კარგი. ან პირველი რაც არის, ხო, ეს აი როგორ ხო, ფუკოსის ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა რა, რომ როგორც თქვი, რომ ვიცით როგორ გვეძლოთ რეპრესიას, მაგრამ არ ვიცით როგორ ვიურთიერთოთ ერთმანეთთან. ანუ არ ვიცით როგორი სუბიექტურობით უნდა ჩავანაცვლოთ ეს ნეოლიბერალური სუბიექტურობა, რომელიც არის მოგებაზე და ასე შემდეგ ორიენტირებული. რა და ანუ პრინციპში ხო ან ჩემთვის ეს იყო რა გასაკვირო, მე მათიუს კითხვა იმიტომ დავიწყე, რომ ანუ ფუკოს შემთხვევაში იმდენად კვეთრად იყო ეს სუბიექტურობის პრობლემა დაყენებული და თანდათან დამაჯერებელი იყო ჩემთვის, რომ დამაინტერესა, ანუ აი ესეთ მარქსისტი, უფრო მეტად ჰარდკორ მარქსისტი არის ბადიუ და ეს რას ამბობს ამის შესახებ და აღმოვაჩინე, რომ სინამდვილეში ამას ამბობს, ამას იმეორებს, ხო? და პრინციპში ანუ რასაც ამობენ ორივე, ხო? აქ რაღაც ისეთ ცოტა სხვა განზომილებაში გავა, მაგრამ ორივე შემთხვევაში ხო, ანუ ერთი ფუკოს შემთხვევაში ხო, რომ სექსუალობის ისტორიაზე საუბრობს, ის ამბობს, რომ ანუ მნიშვნელოვანი არის არა სექსი და სექსუალობა, არამედ მნიშვნელოვანი არის მეგობრობა, რა, რომ როგორ მოვახერხოთ ერთმანეთთან ურთიერთობა, რა, ანუ როგორ მოვახერხოთ ისეთი ეთიკური ნორმების დამკვირება, რომელიც არ იქნება ეგოცენტრული, არ იქნება ის, რომ შენ გინდა რომ რაღაცა მოიხელთო მეორე ადამიანი და ისაკუთრო მთლიანად და სინამდვილეში, ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს აგრესიულად იწარმოება ეგეთი წარმოდგენა ორივე მხრის მხრიდან და რომელიც შესაძლებელს გახდის რაღაც სიყვარულს და მეგობრობას, აი ეს practice of love რაც არის აი ბადიუს მიხედვით რა და ანუ მე მგონია რომ ანუ სინამდვილეში აი არაფერს არ უნდა გავემიჯნოთ აი მაგალ ერთი რაღაცის გარდა მაგალითად ფემინისტურ აქტივიზმში რა, ანუ მე ესე მგონია და რავში ამ ძე რომ ამაზე ვიკამათო რა, რომ კაცს და ქალს შორის მაგალითად არსებობს ისეთი რადიკალური წყვეტა, რომ მათ შორის შეუძლებელი არის მეგობრობა და სიყვარული მაგალითად რა, ანუ აი ესეთი სეგრეგაციული თეორია რა. სინამდვილეში ანუ ჩემთვის, როდესაც მე ვლაპარაკობ ამ სუბიექტურობის იდეაზე და გენდერზე, ანუ მნიშვნელოვანი არის ამაზე ლაპარაკი მეგობრობის და სიყვარულის გავლით რა, რაღაცა ეს ბრძოლის მომენტი ან თავისთავად გასაგები არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ეს ბრძოლა არ არის უბრალოდ რეპრესიიდან გათავისუფლება და ყველაფერი კარგად იქნება. ბრძოლის მე ისმევა კითხვა, რომ როგორ უნდა მოვახერხოთ ჩვენ ერთად ცხოვრება რა, და ეს არის პრინციპში კომუნისტური ეთიკა რა, რომ როგორ უნდა მოვახერხოთ ჩვენ ის, რომ ვიცხოვროთ ერთ სივრცეში ერთად. მეორეს რაც შეეხება, ხო, რომ სუბიექტურობის წარმოების შესაძლებლობებს, რომ პრინციპში ჩვენ აღმოჩნდეს ეს რეალობაში, მაგრამ მე მგონია, რომ თავარი რაც ჩვენ დღეს უნდა გავაკეთოთ, ეს არის გავიგოთ როგორ აღმოჩნდეს ეს რეალობაში. და ამაზე პასუხი არ არის უბრალოდ აბსტრაქტული ნეოლიბერალიზმი, რა. ამაზე პასუხი არის კონკრეტული კონტექსტის ისტორიზირება, როგორ შედგა ის ივენთები, რომელიც შედგა, როგორ მოხდა, ხო, ეს სასკოლო განათლების დონეზე, წიგნების დონეზე, რომ სინამდვილეში ანუ იდეოლოგიაზე საუბარი ხო არ ხდება საერთოდ ნეოლიბერალიზმის და კაპიტალიზმის ხსენებით. ანუ იდეოლოგიაზე საუბარი ხდება თავისუფლებაზე და სიყვარულზე ლაპარაკისას, ხო? რომ შენ გიჩნდება ისეთი წარმოდგენა თავისუფლებაზე, სიყვარულზე და მეგობრობაზე, რომ ამის შემდეგ უკვე შეუძლებელია, რომ ეთიკურ დონეზე და შენ აღიქვა სუბიექტურ დონეზე, შენ აღიქვა ამის შესახებ რაღაცა სხვა იდეები, რომ ეს არ არის ყოველთვის, არ არის ყოველთვის ბრძოლა, არ არის ყოველთვის კონკურენცია და ასე შემდეგ. ხო და ეს მეორე მომენტი, რომ ჩვენ ვართ აბსოლუტურად პრივილეგირებული ადამიანები და მე როდესაც ვფიქრობ ჩემს გამოცდილებაზე, ხო, ჩემი გამოცდილება ისეთი იყო, რა, ანუ საკმაოდ მძიმე გამოცდილება იყო, რა, ანუ ბავშვობის გამოცდილება, რა ვთქვა, მაგრამ ანუ აი არანაირად არ მგონია, რომ ეს არის რაღაცა ჩემი პირადი დამსახურება, რომ მე ავდექი და მოვახერხე და რაღაცა ვისწავლე, რა, ანუ ეს არის ძალიან არასწორი წარმოდგენა, რა, რომ და პრინციპში ამაზე ვისაუბრებ მთელი ამ ლექციის განმავლობაში, რა, რომ ეს იყო რაღაცა ტურბულენტობის მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ აღმოვჩით, რომელსაც შემოგთავაზეთ რაღაცა სუბიექტურობის ფორმები და აი ამის შემდეგ უკვე ამ მდგომარეობაში შენ უკვე აკეთებ რაღაცას, ამარა თუ არ გაგიმართლა ჩემი აზრით, მთლიანად შენ ძალის მოვლე არ არის აქ არაფერი დამოკიდებული ამ ქვეყანაში, ამიტომ რომ ეს არის ანუ ძალიან რთული და ძალიან კომპლექსური კონტექსტი და ძალიან არასწორი, როდესაც აი რო ამბობენ, რომ პირად პასუხისმგებლობას ვანიჭენ ადამიანებს, აი ესე აკისრებენ უბრალოდ, რა, რომ აი უნდა ადგე და უნდა გააკეთო, რა. აი ძალიან ისეთი მაგალითია მაგისი, აი ეს როგორ გავაკეთოთ coming out, ხო? როგორ გავაკეთოთ coming out, ამაში აი რაღაცა ცინიკური, ანუ მე ვისაუბრე ისეთ აი სუბალტერნულ გეებთან ამ საკითხზე, რა. როგორ გავაკეთოთ coming out, ესე იგი როგორ გავაკეთოთ coming out ირანში, საქართველოში, ამერიკაში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა. ანუ სინამდვილეში ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ამ კონკრეტული კონტექსტის გაზომვა, კონკრეტული კონტექსტის ისტორიზირება და არა უბრალოდ მასზე აი ესეთი რაღაც ემანსიპატორული ნორმების დაფუძნება, იქნება ეს ნეოლიბერალიზმის მიმართებაში, იქნება ჰომოსექსუალიზმის მიმართებაში, თუ რაც არ უნდა იყოს, რა.